Politika da samartali, ratom gaxta utankhmoebis mizezi sasamartlo sistemis morigi reforma da ratom daukavshirda ცვლილებები გახმაურებულ საქმეებს. Რა შენიშნები აქვს მართლმსაჯულების მისამართით ოპოზიციას და რა გეგმები აქვს ხელისუფლებას? Მთელი ეს მიმართულება, მთელი ეს ინიციატივა სწორედ ამ მიმართულებით რომ მთლიანად მოხდეს სასამართლოს კონტროლი, მთლიანად მოხდეს სასამართლოს ხელში ჩაგდება, არ იქნება სტაბილურობა, იზრდება რისკი იმისა, რომ კორუფციის საფრთხეები იყოს და გაიზარდოს აღნიშნული საფრთხეები. Მიზანი არის რომ მართლმსაჯულობაში არსებულის მანკიერი საკითხები, რომელიც დარჩა კანონმდებლობის დონეზე ეს გასწორდეს. Არის ძალიან მნიშვნელოვანი სასამართლოს დამოუკიდებლობა და სასამართლოს შიგნით სტაბილურობა. Ჩვენ ყოველგვარი ყევები უნდა ავიცილოთ თავიდან. ბრალდებები მოსამართლეების მიმართ ზეწოლაზე, პოლიტიკურ გავლენებზე და კორუფციის რისკებზე. მოსამართლეების კონტროლი თუ მათი დამოუკიდებლობის დაცვა. უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარის პასუხები ყველა კითხვაზე დღეს პირველ სტუდიაში. Ჩვენ გვეუბნებიან, რომ ანუ მერაბიშვილის შექმნილი რეპრესიული სისტემა დავტოვოთ უცვლელად. Ჩვენ ამაზე ვამბობთ არა. ოდეერებიდან უსაფრთხოების ოფიცრებამდე, სისტემური ცვლილება თუ ძველი სისტემა ახალი სახელით. რას ნიშნავს რეალურად შინაგან საქმეთა სამინისტროს გაყოფა? Რა ფუნქციები ექნება უსაფრთხოების სამსახურს და რატომ ფიქრობს ოპოზიცია, რომ ცვლილებები ფასადურია? Ნამდვილად არ გვაქვს იმის განცდა, რომ ის იყოფა რეალურად იმისათვის, რომ ქვეყანა წავიდეს სწორი მიმართულებით. დიახ, ნაციონალურ მოძრაობას უნდა გაეუქმებინა ოდეერების de facto სისტემა, რაც ვლად იმისა, რომ ამ ხელისუფლებამ ბოლო მოუღოს ამ პრაქტიკას, რომელიც ფაქტობრივად არსებობდა, ისინი კანონით აკანონებენ. Იმის მერე, რაც საქართველოს გამოიყვანს საბჭოთა კავშირის დამოუკიდებელ სახელმწიფო იქცა, მსგავსი ტიპის სერიოზული ნაბიჯები იმისაც, რომ პოლიტიკური სახელმწიფოს უთხრა თუ არის არ განხორციელებულა. Სამსახურის ხელმძღვანელი არ იქნება პოლიტიკური თანამდებობის პირი, არ იქნება მთავრობის წევრი. და შესაბამისად ის დისტანცირებული იქნება პოლიტიკური პროცესებისგან. Ვინ გახდება უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელი და ვინ ჩაიბარებს შინაგან საქმეთა სამინისტროს? Საზოგადოების მეტი დაცულობა თუ მეტი კონტროლი, მთავრობის, საპარლამენტო უმრავლესობის და ოპოზიციის არგუმენტები და დისკუსია. Საღამოშვიდობის დღეს პარასკევია და ზუსტად 22 საათზე კვირის მთავარი თემებით პირდაპირ ეთერშია პოლიტიკური თოქ-შოუ პირველი სტუდია მე ეკამიშველაძე ვარ. სასამართლოს რეფორმა როგორ აისახება ცვლილებების სისტემაზე მოახდენს თუ არა ის გავლენას მოსამართლეების დამოუკიდებლობაზე და არის თუ არა რეფორმა მორგებული საზოგადოების საჭიროებებს. Პოლიტიკური ინტერესები თუ დემოკრატიული ქვეყნის საფუძველი როგორი სასამართლო გვინდა რომ კონდეს ქვეყანაში რა დადებით და უარყოფით მხარეებს შეიცავს დაანონსებული ცვლილებები. დღეს ამ საკითხის გარშემო გაჩენილ შეკითხვას უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე ნინო გვენეტაძე უპასუხებს. Კიდევ ერთი უწყების რეფორმა შინაგან საქმეთა სამინისტრო ორ უწყებად იყოფა. Რა ფუნქციები აქვს უსაფრთხოების სამსახურს? Რა ხარვეზებს ხედავს ოპოზიცია და რატომ თვლიან, რომ რეფორმა ძალაუფლების ბოროტად გამოყენების რისკებს შეიცავს? ამ თემაზე დღეს დისკუსია პარლამენტის წევრებს შორის გედევან ფოფხაძე, დავით დარჩიაშვილი და ირაკლი ჩიქოვანი, ასევე ჩვენს შეკითხვებს შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე ლევან იზორია უკვე მოგვიანებით უპასუხებს ამავე გადაცემაში. მას ასე ჩვენი პირველი სტუმარი და რას ვიღებთ სასამართლო სისტემის რეფორმის შედეგად უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე ნინო გვენეტაძეა დღეს ჩვენთან სტუმრად. ალბათ ნინო, მოგესალმებით და მადლობა იმისთვის, რომ მოხვედით ამ მეტად საინტერესო და საჭირ ბოროტო თემაზე ჩვენთან სასაუბროთ. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მოდი დავიწყოთ. Კიდევ ერთი ტალღა რეფორმის, რომელსაც მოყვა საკმაოდ ხმაურიანი ბრალდებები უკვე. მათ შორის ბრალდება იმის თაობაზე, რომ სასამართლოზე პოლიტიკური გავლენის მოპოვების მცდელობებია ერთგვარად. Თქვენ თუ ხედავთ აი ასეთ საფრთხეს? Მოგახსენებთ რიგით მესამე ეტაპი სასამართლო რეფორმისა, რომელიც უკავშირდება ძალიან მნიშვნელოვან ცვლილებებს სასამართლო ხელისუფლებაში და რომელიც მიმართულია მოსამართლის ინდივიდუალური როლის გამოსაკვეთად, მოსამართლის, რომელიც არ არის მხოლოდ და მხოლოდ კანონის გამოხმოვანებელი, რომელიც არის კანონშემომქმედი, სამართალშემომქმედი და რომელიც პარალელურად მაღალ დამოუკიდებლობასთან ერთად საზოგადოების წინაშე პასუხისგებლობას და ეთიკური წესებისადმი მორჩილებას ითხოვს. გაუგებარი არის კრიტიკა იმ ნაწილში, რომ პროგრესის, რეფორმის და დამოუკიდებლობის პერსპექტივით ჩატარებული საკანონმდებლო, განხორციელებული საკანონმდებლო ცვლილებები იმ მიზანს ემსახურება, რომელიც ასევე ჩვენი საზოგადოების დაკვეთაა და რომელიც უკავშირდება სასამართლოს დამოუკიდებლობის გაძლიერებას დაბალანსებულ საზოგადოებისადმი ანგარიშვალდებულების გრძნობით, რაც ნიშნავს მოსამართლის შეუვალობას, მაგრამ მისი არაეთიკური ქცევის შემთხვევაში ან არასათანადო ქცევის პრევენციის კუთხით ისეთი პასუხისგებლობის ღონისძიებების გამოყენებას, რომელიც ისევ დამოუკიდებლობის პრინციპის გამტკიცებისაკენაა მიმართული. Ამდენად მე ვფიქრობ, რომ რეფორმის ეს ეტაპი უნიშნელოვანესია მართლმსაჯულების დამოუკიდებლობის მაღალხარისხიანი ევროპული სტანდარტის გადაწყვეტილებების მისაღწევად და რაც მთავარია ინდივიდუალური მოსამართლის უფლებების დასაცავად. ვფიქრობ, ესაა საზოგადოების დაკვეთა და ამ ხრივ ჩვენ ნამდვილად წინ ვივლით. მე აუცილებლად გითხავთ თქვენ კონკრეტულ სადაო საკითხებთან დაკავშირებით ამ თემას გულისხმობ, რა თქმა უნდა. ფაქტია, რომ აი რეფორმასთან დაკავშირებით იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მდივანს და თქვენ გაქვთ განსხვავებული პოზიციები. ამ დღეებში ლევან მურუსიძე პრემიერ-მინისტრს შეხვდა, სადაც ამ შეხვედრის შემდეგ პრემიერმა განაცხადა, რომ საკითხები დიალოგის გზით უნდა გადაწყდესო. Ანუ ნიშნავს ეს, რომ კანონპროექტზე შესაძლოა გაგრძელდეს კონსულტაციები და რამდენად მოსალოდნელია, რომ მოხდეს პოზიციების შეჯერება. მოგახსენებთ, კანონპროექტი, რომლის განხილვას ჩვენ საკმაოდ დიდი დრო დავუთმეთ, სასამართლო კორპუსის შიგნით მომზადებული იქნა იუსტიციის სამინისტროს მიერ დაახლოებით ერთი თვის წინ კანონპროექტი, როდესაც გადმოგვეცა სასამართლო ხელისუფლებას, ჩვენ დავიწყეთ ინტენსიური შეხვედრები სასამართლო კორპუსთან, დაახლოებით 6 შეხვედრა გავმართეთ და მოვიწყეთ მთელი საქართველო, იყო შეხვედრები თბილისში, რეგიონებში, სადაც ყველა დონეზე, ყველა პუნქტთან და ყველა მნიშვნელოვან ცვლილებასთან დაკავშირებით ჩვენ ვისმენდით ჩვენი კოლეგების პოზიციებს და ამის შედეგი იყო, რომ კანონპროექტში უამრავი ცვლილება იქნა დაფიქსირებული. მე გეთანხმებით, რომ გარკვეული დაპირისპირება თუ ამას, ან უფრო კრიტიკული შენიშვნები პირველ ეტაპზე უფრო აქტიური იყო, ეს შეეხებოდა მოსამართლის ანგარიშვალდებულების ისეთი ინსტიტუტს, როგორიც არის დისციპლინური სამართალწარმოება, რომელიც მოსამართლეებში დამოუკიდებლობის გაძლიერებასთან ერთად გარკვეულ შეშფოთებას იწვევდა, თუმცა კიდევ გიმეორებთ, მინდა საზოგადოების წინაშე ანგარიშვალდებულების კუთხით ეს მნიშვნელოვანი ინსტიტუტი აღხსნა და აქაც თქვა ის, რაც წინააღმდეგობას იწვევდა სასამართლო კორპუსში და მათ შორის გარკვეული განსხვავებული მოსაზრებები გააჩნდა იუსტიციის უმაღლეს საბჭოს მდივანსაც, ეს შეთანხმებული იქნა სასამართლო კორპუსთან და კანონპროექტი, რაც თქვენ მკითხეთ, უკვე მთავრობის ხდომა გაიარა და წარდგენილი არის საკანონმდებლო ორგანოში. ერთადერთი ნაწილი, რომელიც არ არის ჯერჯერობით კანონპროექტის სახით პარლამენტში, ეს არის მოსამართლეთა საპენსიო და საკომპენსაციო უზრუნველყოფის საკითხებზე. აუცილებლად მანამდე მინდა გითხოთ ერთ-ერთ ასევე სადაო საკითხთან დაკავშირებით, რასაც ქვია დამოუკიდებელი ინსტიტუტის ინსპექტორის ინსტიტუტის შემოღება. ეს ცვლილება რატომ გახდა და რატომ არის აუცილებელი და ზოგადად რა გავლენას მოახდენს ის მოსამართლეების დამოუკიდებლობის ხარისხზე? მოგეხსენებათ, რომ სასამართლო ხელისუფლება, ისე როგორც ნებისმიერი ხელისუფლება, დემოკრატიული მართლობის პირობებში უნდა იყოს ანგარიშვალდებული ხალხის წინაშე და აღნიშნულზე განსხვავებული პოზიციის დაფიქსირება სერიოზულად დამაფიქრებელი და შემაშფოთებელია. ანგარიშვალდებულების მექანიზმი, რაც საზოგადოების წინაშე სასამართლო ხელისუფლებას გააჩნია, ეს არის დისციპლინური სამართალწარმოების კუთხით ყველა იმ საეჭო ფაქტზე, მოვლენაზე, მოსამართლის ქცევაზე შეფასების გაკეთება, რომელიც საზოგადოებაში სასამართლოსადმი წმენას დაამკვიდრებს და გააღრმავებს. ამდენად ამ ინსტიტუტის ფუნქციონირების და გარკვეული ისტორიის მანძილზე სტატისტიკის შესწავლის შედეგად ერთინამ ნათელი გახდა ბოლო წლებში, განსაკუთრებულად 2012 წლის მერე ფაქტობრივად სადისციპლინო კოლეგია, რომელიც არის დისციპლინური გადაცდომის ჩადენის ფაქტზე მოსამართლის გამსჯენი ორგანო, ფაქტობრივად არ მუშაობდა, არ ფუნქციონირებდა, რაც მიანიშნებს ორი მიმართულებით ჩვენი მოქალაქეების პოზიციაზე, ერთი რომ ან მართლაც უშეცდომოდ მუშაობს სასამართლო კორპუსი ასეთი გადატვირთულობის საქმეთა სიმრავლის ფონზე, ან არის გარკვეული ლოიალური შემგუებლელი დამოკიდებულება იმ გადაცდომებზე, რომელსაც კანონმდებლობა დისციპლინური გადაცდომით მოიცავს. იუსტიციის საბჭო ვერ ასრულებს აი ამ კუთხით თავის ფუნქციებს და ეს დამოუკიდებელმა ინსპექტორმა უნდა იტვირთოს. ბუნებრივია, სტატისტიკის პრაქტიკის განზოგადების შედეგად გამოვლინდა რიგი ხარვეზები, სადაც როგორც იუსტიციის საბჭოს, ასევე სადისციპლინო პროცედურების საკითხებთან დაკავშირებით განსაკუთრებით დისციპლინური საჩივრის შესწავლის, მოკვლევის და დისციპლინური პასუხისგებლობაში მოსამართლის მიცემის ეტაპზე იყო გარკვეული ხარვეზები და ამ შემთხვევაში იქნა ზუსტად ის აპრობირებული ევროპული ინსტიტუტის შემოტანილი, რომელსაც დამოუკიდებელი ინსპექტორის პოზიცია ჰქვია, რომელიც რასაკვირველია არის ძალიან მაღალი დამოუკიდებლობის გარანტიებით აღჭურვილი ინსტიტუტი და რომელიც საბჭოს, იუსტიციის უმაღლეს საბჭოს მიაწვდის ისეთ პროდუქტს დისციპლინური დევნის გამოკვლევისა და დევნის დაწყების საკითხებთან დაკავშირებით, რაც საბჭოს მისცემს ეფექტურ შესაძლებლობას მიიღოს ასევე ეფექტური გადაწყვეტილება. ცვლილების ადრესატი არის უშუალოდ ლევან მურუსიძე, რომელსაც ეზღუდება გარკვეულწილად აი ამ ინსტიტუტის შემოღების შემდეგ. Ფუნქციები გარკვეულწილად ეზღურდება. Თუ იგივე ფუნქციები აქვს მაინც ინსპექტორს, რაშია მაშინ პრობლემა? ანუ არენდობით პიროვნებებს და ინსპექტორის შესაძლოა უფრო სანდო პიროვნება იყოს. მე შემიძლია სასამართლო კორპუსის დიდი ნაწილი სახელითაც გაგიცხადოთ, რომ ჩვენ ეს ცვლილებები კარგად დავხოცეთ, ყველა ის მნიშვნელოვანი შენიშვნა, რომელიც ბატონ ლევანსაც და კორპუსის გარკვეულ ნაწილსაც ჰქონდათ გავითვალისწინეთ, რასაკვირველია გავითვალისწინეთ, ანუ ის საბჭოს წევრების უფლებამოსილებები, რომლებიც დისციპლინური პასუხისმგებლობის პროცესში ძალიან აქტიურად მონაწილეობენ და მათი გადასაწყვეტია დისციპლინური სამართალწარმოების მიმართულების მიცემა სადისციპლინო კოლეგიაში, მე გამოვრიცხავ რაიმე უფლებამოსილების შეკვეცის ან რაიმე ეჭვების საკითხს, ამასთან ერთად მე მინდა მოგახსენოთ და ეს ძალიან კარგად მინდა გაიგოს საზოგადოებამ, რომ ჩვენ მოსამართლეებს უპირველეს ყოვლისა ვის თუ არა ჩვენ გვევალება ძალიან მაღალი ეთიკური სტანდარტის დაცვა. Ამიტომ მე ამ საკითხზე ბატონ ლევანთან დაკავშირებით მე კომენტარს არ გავაკეთებ. მე სრული პასუხისგებლობით შემიძლია კიდევ განვაცხადო, რომ კორპუსთან ეს ცვლილებები შეთანხმებული იყო 100-თა სხვადასხვაობა, თუმცა იქ მრავალიდებულება შეიცვალა და ფაქტობრივად კორპუსი თანახმა, რომ ისინი იყვნენ არა მხოლოდ დამოუკიდებლობისათვის მებრძოლი მოსამართლეები, დამოუკიდებლობა არ არის სასამართლოს პრივილეგია, იყვნენ ანგარიშვალდებული საზოგადოების წინაშე. თუმცა ამ ინიციატივას საპარლამენტო ოპოზიციაში, იურისტებში და არასამთავრობოებშიც ყავს მოწინააღმდეგეები, რომლებიც ამბობენ, რომ აი ინსპექტორის ინსტიტუტის შემოღება გარკვეულწილად შეზღუდავს დამოუკიდებლობას, თქვენს ახსენეთ, მოსამართლეების დამოუკიდებლობას მას ექნება ერთგვარი სადამსჯელო ფუნქცია და მას ასეც კი უწოდეს მოსამართლეების პროკურორიო. Მსგავს რისკებს თუნდაც აი ამ შეთანხმების შემდეგ, რომელზეც თქვენი საუბრეთ, გამორიცხავთ და ვეღარ ხედავთ. მსგავს რისკებს დღევანდელი დისციპლინური სამართალწარმოების პროცედურებით შეიცავდა, ეს არის დაშვებული კანონისმიერი რისკები, რომელიც კიდევ ვიმეორებ, სასამართლოს ანგარიშვალდებულების პრინციპს ემსახურება და ეს არ არის უცხო მოვლენა არც ერთი ქვეყნის მართვაჯულების სისტემაში. ამიტომ მე მესმის კოლეგების განსხვავებული აზრებით, რომლებიც შეიძლება ამ ინსტიტუტთან დაკავშირებით მეტნაკლებად არიან ინფორმირებულნი, თუმცა მე ვალდებული ვარ პასუხისგებლობის ნაწილში საზოგადოებასთან პირნათელი ვიყო და რეფორმის ეტაპზე შევქმნათ ისეთი ეფექტიანი მექანიზმი, რომელიც დააკმაყოფილებს მაგალითად მოთხოვნას საზოგადოებისა იმ ურიცხვსაჩივრებთან დაკავშირებით, რომელიც მასმედიის საშუალებითაც გვაქვს, რომელიც სახალხო დამცველის მოხსენებებში, რომელიც პროცესის მონაწილე მხარეებს თითქმის ძალიან ხშირად შეაქვთ როგორც უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარის, ასევე ეთიკის დეპარტამენტის მისამართი და ასე შემდეგ. კიდევ ვიმეორებ, სასამართლოს დამოუკიდებლობა ეს არის უმნიშვნელოვანი პრინციპი, მაგრამ სასამართლოს დამოუკიდებლობა არ არის პრივილეგია. ეს არის ვალდებულება, ანგარიშვალდებულების სახით, რაზეც კიდევ ვიმეორებ, თითქმის ყველა მსოფლიოს ყველა ქვეყნის სასამართლოს სისტემაში არის ძალიან მნიშვნელოვანი საკანონმდებლო დებულებები. იმ გარანტიით, რაც ჩვენ ასევე ჩავდეთ კოდექსში, რომ ამ პროცესში მყოფი მოსამართლე დაცულობის მაღალი ხარისხით იქნება წარმოდგენილი, აქ იუსტიციის უმაღლეს საბჭოს და საბჭოს მდივანსაც აქვს თავისი გადაწყვეტილების უფლება და რასაკვირველია, თვითონ სადისციპლინო კოლეგია წარმოდგენილი არის მოსამართლე და არამოსამართლე წევრებით დაკომპლექტებული. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ამ ხრივ ის თუ არა მოსამართლეს აქვს უფლება დაიცვას თავისი თავი და ამასთან ერთად კიდევ მივანიშნებ მე წინა მოსამართლეობის პერიოდში მე ვიყავი ამ დისციპლინური სამართალწარმოების მსხვერპლი და ძალიან კარგად ვიცი მე ხარვეზებიც, პლუსებიც, მაგრამ ერთი პრინციპი დარჩა უცვლელი საზოგადოების წინაშე ანგარიშვალდებულების მექანიზმი სასამართლოს სისტემას უნდა გააჩნდეს და ეს მექანიზმი უნდა იყოს ეფექტური და სამართლიანი. Სწორედ მე ვაპირებდი მაგ თემას, რომ შევხებოდი. უზენაესი და სააპელაციო სასამართლოების თავმჯდომარის მოადგილეების პოსტის გაუქმებაზეც აუცილებლად მინდა კითხოთ და ასევე სასამართლოების თავმჯდომარეების არჩევის წესის შეცვლა. Აი ეს რა აუცილებლობა გამოიწვია, რამ განაპირობა და რატომ გახდება აი ამ ცვლილებების შედეგად სასამართლო სისტემა უკეთესი ვიდრე არის თუნდაც დღეს. თქვენ აცხადებდით, ეხლაც აღნიშნეთ, რომ წლების განმავლობაში გდევნიდნენ, რომ თქვენც იყავით მსხვერპლი და ძალიან ხშირად გიხსენებიათ თქვენი ამჟამინდელი მოადგილის მიხეილ ჩინჩალაძის გვარიც, რომელთანაც გქონდათ წინა წლებშიც გარკვეული დაპირისპირება. Არის ასეთი ვერსია და მე აუცილებლად მინდა გკითხოთ. აი ეს მოადგილეების გაუქმების თემა ხომ არ უკავშირდება უშუალოდ ამ პიროვნებას? მოგახსენებთ, მე ვალდებული ვარ სტანდარტი დავიცვა ეთიკური ის მოადგილე რომელზეც თქვენ მიუთითებთ მას ჩემ დევნასთან არაფერი დამოკიდებულება არ ქონია დევნის პროცესში ბატონი ლევან მურუსიძე მონაწილეობდა რომელმაც ჩემი და ჩემი კოლეგების მიმართ მიიღო გადაწყვეტილება ის რაც მიიღო მაგრამ ძალიან უხერხული ამ საკითხების ასეთ ფორმატში წარმოქმნა რომ თავმჯდომარეების უბრალოდ უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარის მოადგილეების ინსტიტუტთან და შემდეგ საერთო სასამართლოების სისტემაში სააპელაციო სასამართლოში მოადგილის ინსტიტუტთან დაკავშირებით რეფორმას ჰქონდა თავისი ამ შემთხვევაში მე ვაღიარებ რომ ეს ცვლილებები ჩემი და კოლეგების ინიციატივით მოხდა თუმცა ინიციატივა საწყისი ჩემი იყო იუსტიციის სამინისტროს ეს თავის პროექტში არ ქონია და მოგახსენებთ რატომ ამას აქვს თავისი ახსნა მოგახსენებათ სასამართლოს თავმჯდომარეებს ძირითადად რომელი რანგის სასამართლოს თავმჯდომარეც არ უნდა იყოს შედარებით განსხვავებულია უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარე რატომ ის ხელისუფლების ერთ-ერთი შტოს წარმომადგენელიც არის ძირითადად წარმომადგენლობითი უფლებამოსილებები გააჩნიათ სახელმწიფო შტოებთან ურთიერთობებში და ასევე გააჩნიათ ადმინისტრირების ფუნქციები, რომელიც ასე ვთქვათ ძირითადად შეეხება საქმეთა განაწილების სხვა ორგანიზაციული და ტექნიკური საკითხების მოწესრიგებას ამ შემთხვევაში ჩვენი მთავარი გადაწყვეტილება ის იყო რაც აპრობირებული ასევე ევროპის თითქმის ყველა მოწინავე სასამართლოში რომ მოსამართლე არ დაკავდეს მხოლოდ ადმინისტრაციული ფუნქციებით მხოლოდ წარმომადგენლობით ვინაიდან ის აირჩევა როგორც მოსამართლე კონკრეტულ პოზიციაზე უზენაეს სასამართლოში და ინიშნება აპელაციაში და საერთო სასამართლოების სისტემაში. აქ არის მთავარი რეფორმის ხაზი იყო მოსამართლის როლის გამოკვეთა და ამ შემთხვევაშიც პირველ ყოვლისა სანამ პიროვნება გახდება თავმჯდომარე ის არის მოსამართლე. სამოსამართლეო ფუნქციების განხორციელება მით უფრო დღეს, როდესაც საქმეთა ნაკადი ძალიან დიდია ყველა დონის სასამართლოში, არის უმთავრესი ფუნქცია, საზოგადოების ანგარიშვალდებულებაც არის სამართალწარმოების პროცესებთან დაკავშირებული და ძალიან ნაკლებია ყურადღება იმ დატვირთვაზე, რომელიც ბუნებრივად არსებობს, რომელიც ადმინისტრირების ფუნქციებს არ წარმომადგენლობითი ფუნქციების განხორციელებას ემსახურება. ყველა მოადგილე უზენაეს სასამართლოს დონეზე ამავდროულად გახლავთ პალატის თავმჯდომარეც. 5 პალატა არის უზენაეს სასამართლოში და ეს ადამიანები დღესაც საპატიო რანგში წარმოადგენენ მეტად საპასუხისმგებლო პოზიციას პალატის თავმჯდომარის დონეზე. თუმცა ჩვენ ყავს პალატის თავმჯდომარეები, რომლებიც თვითონ უშუალოდ სამართალწარმოების პროცესით არიან დაკავებული, მაგრამ ყავს პალატის თავმჯდომარეები, რომლებსაც წლების განმავლობაში არც ერთი საქმე არ განუხილავთ. ანუ ეს არ ეხება ყველა მოადგილეს და პალატის თავმჯდომარეს. ამიტომ მოადგილის ფუნქციები უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარის რანგში მოადგილის ფუნქციები დაახლოებით დუალისტური მიდგომებით იყო განპირობებული, ამიტომ ჩემი გადაწყვეტილება იყო ისე რომ სასამართლოს პრესტიჟი და ავტორიტეტი, სასამართლოს დამოუკიდებლობის პრინციპი არ იზღუდება, ეს ტექნიკური, ფორმალური მოადგილეობის ინსტიტუტი გამოუქმებინა ყველა დონეზე და პალატის თავმჯდომარის ინსტიტუტი, როგორც მაღალი იდეა, დამოუკიდებელი მართვსაჯულების მსახურისა ყოფილიყო უფრო მაღალ რანგში აწეული. ამ ხრივ გარკვეული უპირატესობები, რომლებიც შეიძლება გამოიხატებოდეს თავმჯდომარის ადმინისტრაციული ფუნქციების განხორციელებაში, საქმეთა განაწილების დროს გარკვეული ეჭვები, როგორც თვითმოსამართლეების ის პროცესის მონაწილეთა მხრიდან, რომ გარკვეული მინიშნებებით, გარკვეული ინტერესებით გნებავთ, პოლიტიკური მოტივაციით ხდება, ეს საკითხიც ყოფილიყო განეიტრალებული და კიდევ ვიმეორებ, უზენაეს სასამართლოს დონეზე თავმჯდომარის მოადგილის ინსტიტუტი ახალი ცვლილებებით თუ ის საკანონმდებლო სახეს მიიღებს გაუქმებულია, თავმჯდომარის მოადგილის ინსტიტუტი არ იქნება სააპელაციო სასამართლოს დონეზე, სადაც თქვენს მარტივად შეგიძლიათ ნახოთ, შეადაროთ თავმჯდომარის და მისი მოადგილის უფლებამოსილებები, სადაც აბსოლუტურად იდენტური ძალიან ბევრი დამთხოვა იქნება. ამიტომ კიდევ ვიმეორებ, ეს არ არის ის ცვლილება, რომელიც მართვსაჯულების მაღალ იდეას რაიმე ზიანს მიაყენებს. ეს არის ის ცვლილება, რომელიც არის რაციონალური, გონივრული და რომელიც უფრო ბევრ კითხვას მოხსნის, ვიდრე ბევრ პრობლემას დაბადებს სასამართლოს სისტემაში. კიდევ ერთხელ ვაფიქსირებ, არც ერთი პიროვნების მიმართ, არც ერთი ჩემი მოადგილის მიმართ მე რაიმე პიროვნული დამოკიდებულების გამო გადაწყვეტილებას არ ვიღებ. ეს უბრალოდ წარმოუდგენელია იმ მაღალი ეთიკური სტანდარტის პირობებში, ეს არის ის რაციონალური მიდგომა, რომელიც ჩვენ სასამართლოს სისტემაში ჭირდებოდა და იმ პრინციპის დამკვიდრება, რომ ჩვენ პატივს ვცემთ, ჩვენ ვემსახურებით, როგორც სახელმწიფო, ინდივიდუალურ მოსამართლეს, სამართალწარმოების მთავარ მონაწილეს და ამ შემთხვევაში სასამართლოს დამოუკიდებლობის მაღალი სტანდარტი მხოლოდ მოსამართლის პატივისცემით მისი უფლებების დაცვით შეიძლება იქნეს მიღწეული. Აქ სამართალწარმოებას თავმჯდომარე მოადგილე ამ შემთხვევაში არავითარ გარანტიებს სასამართლოს დამოუკიდებლობის და მეუკერძოებლობის კუთხით ნამდვილად არ აძლევს. კარგი. კიდევ ერთი სკანდალურ ბრალდებაზე მინდა გკითხოთ, გაჟღერდა ასეთი ბრალდება, რომ თქვენი მისამართით სწორედ, რომ თქვენ შეხვდით ეგრეთ წოდებული კაბელების საქმის მოსამართლეს და რომ მაზე განახორციელეთ ზეწოლა და რომ ბიძინა ივანიშვილთან შეთანხმებით შედგა მოსამართლებთან გარიგება და სწორედ აი ამას უკავშირდება მოსამართლების ვადაზე ადრე გათავისუფლების საკითხის გადახედვა. Აი ამ ბრალდებებს რას უპასუხებთ, რას უპირისპირებთ და მართლაც გქონდათ თუ არა შეხვედრა დავით ჯუღელთან? მოსამართლების ვადაზე ადრე გათავისუფლების საკითხის რა მოგახსენოთ და ასევე გავიმეორებ, რომ მე ვარ მოსამართლე და მე მაქვს მაღალი თმენის ვალდებულება, მე გახლავართ ამავდროულად საკასაციო ინსტანციაში, საკასაციო კუთხით, სისხლის სამართლის პალატის თავმჯდომარე და იმ საქმეზე რაც თქვენ მკითხეთ, მე კომენტარს არ გავაკეთებ, მე ეს მაშინ ღიათაც განვაცხადე. შეხვედრასთან დაკავშირებით დავით ჯუღელთან. კიდევ გიხსნით, სამართალწარმოების პროცესი გრძელდება და მე რაიმე კომენტარის უფლების გაკეთების შესაძლებლობა არ გამაჩნია. ესეთი კურს სტანდარტს არღვევს, საქმის წარმოება არ დამთავრებულა, მე ვარ ბოლო ინსტანციის მოსამართლე და ამ შემთხვევაში მე მაქვს ვალდებულება კომენტარი საქმესთან დაკავშირებით არ გავაკეთო. ჯუღელი ამ საქმის განხილველი მოსამართლეა, ის წარმოების გარკვეულ ნაწილში ამ საქმეს უძღვებოდა, ამიტომ მე ამ საკითხზე კომენტარს არ გავაკეთებ. თუმცა ეს არნიშნავს მე საზოგადოებას მანამდეც მივეცი ეს ინფორმაცია, რომ საქმის წარმოების დასრულების შემდეგ რასაკურველია მე ვალდებული ვარ საზოგადოების წინაშე აი ეს განმარტება გავაკეთო. დაველოდებით აუცილებლად განმარტებას იმედი მაქვს რომ მე არ ვარიდებ თავს არც ერთი სიამოვნებით მოვისმენ განმარტებას ჩემს წინაშე. ყველაზე მთავარი არის რომ მართლმსაჯულების ინტერესი არ დაზიანდეს. ამიტომ მოსამართლეს ყველაზე მეტი წინდახედულება მართებს ამ შემთხვევაში მიუხედავად იმისა რომ საზოგადოების ინტერესი ძალიან მაღალია. კარგით. ბრალდებები ასევე სასამართლო სისტემაში არის კორუფციასთან დაკავშირებით, კორუფციის რისკების ზრდასთან დაკავშირებით. ამ თემაზე იყო იცარის ელჩის განცხადება, შემდეგ ოპოზიციონერი პოლიტიკოსების ასევე და თავად მოსამართლეთა კორპუსის მხრიდანაც. რა გამოიკვეთა ამ მიმართულებით, თუ გაქვთ უკვე რაიმე სურათი რა კონკრეტული შემთხვევების? ნამდვილად მოგახსენებთ, რაც შეეხება შვეიცარიის ელჩის მიერ განცხადებას, ჩვენ ამაზე რეაგირებები მოვახდინეთ, ეს უკავშირდება გარკვეული კატეგორიის საქმეებზე სასამართლო პრაქტიკის განზოგადებას და შესწავლას და ჩვენ ასეთი განზოგადების შედეგები უკვე სახეზე გვაქვს. რაც შეეხება ზოგადად ესეთ განცხადებას კორუფციის საფრთხეებთან დაკავშირებით ეს პერმანენტულად და მუდმივად არსებობს, როგორც სასამართლო ხელისუფლებაში, ისე სხვა ხელისუფლებაში, თუმცა პრევენციულ ღონისძიებთან დაკავშირებითაც მე მინდა მოგახსენოთ, რომ ასეთი ღონისძიებებიც ტარდება, რაიმე კონკრეტული ფაქტი ჩვენი კოლეგების მიერ, როდესაც გაჟღერდა ამ საფრთხეებზე და იქნა მითითება გაკეთებული, მყისიერად მოწვეული იუსტიციის უმაღლეს საბჭოს დახურულ სხდომაზე არ გაჟღერებულა, იყო კარგი ორგანიზებული შეხვედრა. ჩვენ მოусმინეთ როგორც ბატონ ჩინჩალაძეს, რომელსაც ასეთი განცხადება ჰქონდა, ისევე ბატონი ვალერი ცერცვაძეს, რომელიც აპელაციო სასამართლოს თავმჯდომარე გახლავთ, თუმცა მათ ასევე დააკონკრეტეს, რომ ეს მხოლოდ რისკებზე, შესაძლო საფრთხეებზეა საუბარი, მაგრამ მათ რაიმე კონკრეტული ფაქტი ან მოვლენა ვერ დაასახელეს ამ საკითხთან მიმართებაში. საკითხი რატომ იყო გამოყენებული ამ საფრთხეებზე ყურადღების გამახვილება, ისე როგორც ყევებზე ყურადღების გამახვილება, ეს ბუნებრივია უკავშირდება რეფორმის მესამე ტალღას და იმ წინარე კითხვაზე პასუხს, რომელიც თქვენ მიიღეთ სასამართლოში ადმინისტრაციული ფუნქციების გაუქმებასთან დაკავშირებით, რაც პალატის თავმჯდომარეობის საპატიო ღირსებას აღემატება და რატომღაც მოადგილის რანგში უფრო პრიორიტეტულად იყო წარმოსახული და ასევე იყო გარკვეული პოზიციები, როდესაც კანონპროექტის განხილვის დროს ყველაზე მეტად ისე ვთქვათ მაღალი ემოციური ნაწილი იყო სასამართლოს თავმჯდომარეების ნაწილი, რომლებიც გარკვეულწილად ძალიან ემოციურად და ხშირად არაეთიკური ფორმითაც დაუპირისპირდნენ ამ საკითხს. თუმცა ეს საკითხები მოხსნილი და დაძლეულია, რამდენადაც ჩვენ აი ამ განხილვების ფორმატში კოლეგიალურად. ანუ ეხლა ის ჯგუფი მოსამართლეების, რომელიც ამ საკითხებს არ ეთანხმებოდნენ და გარკვეული დაპირისპირება იყო, ისინი იმ მოდელს, რომელიც ჩვენ პარლამენტში წარვადგინეთ, ფაქტობრივად ეთანხმებიან და ეს მოდელი იყო ის დათმობა, რომელიც სასამართლოს თავმჯდომარეთა მიმართაც გაკეთდა და ეს იუსტიციის მინისტრთან შეთანხმებით მოხდა რასაკვირველია, ამიტომ სხვა რაიმე კუდების გამობმა ამ საკითხებს და რაიმე ისეთი არარსებული ფაქტების დადასტურება ალბათ არასერიოზულია, რაზეც იუსტიციის მინისტრის თანახმა იყო, რომ გარდაუვალია თავმჯდომარეთა არჩევითობის წესით გამწესება მომავალ პერიოდში, მაგრამ უფლებამოსილების ვადა მათ შეუძლიათ დაამთავრონ. Გაასრულონ და შემდგომ იყოს ის დემოკრატიული პრინციპი არჩევითობის შემოღებული, რომელიც ყოველ მოსამართლეს მისცემს შანსს, რომ თუ მისი სურვილია, რომ დაიტვირთოს თავმჯდომარის რანგით, იტვირთოს ადმინისტრაციული ფუნქციების დამატებით, მას ამის შესაძლებლობა იქნება. და ასევე საერთო სასამართლოებში მოსამართლეთა რაოდენობის გაზრდა, ეტაპობრივი გაზრდა. რამდენად დაავადებშია ეს რეალისტური მათი ზრდა და რამდენად გადაჭრის გაჭიანურებული ვადების პრობლემას და ასევე აქვე ჩაგეკითხებით მოსამართლეების მივლინების საკითხი, რომელზეც არის ასევე ასთა სხვადასხვაობა, ანუ ამ საკითხის გაუქმება, ამან რამდენად იმოქმედა ზოგადად მოსამართლეების დატვირთვის გაზრდაზე. მოგახსენებთ, რაც შეეხება საქმეთა სიჭარბეს სასამართლოში ბოლო პერიოდის სტატისტიკაც კი ძალზედ დამაფიქრებელია, იმიტომ რომ საქმეთა ნაკადი ინსტანციურობის დონეზე, ყველა ინსტანციაში განსაკუთრებით პირველი ინსტანციის სასამართლოებში, განსაკუთრებით თბილისის საქალაქო სასამართლოში არის ძალიან მაღალი გაზრდილი. მოსამართლეთა დღეს არსებული რიცხვი დაახლოებით 260 მოსამართლემდე ამ საქმეთა ნაკადს ვერ გაუმკლავდება. ჩვენ დღეს ყველაზე რეალური პრობლემა გვაქვს საქმეთა დიდი ნაკადი, მოსამართლეთა სიმცირე და საქმეთა გაჭიანურება, რაც ჩვენი მომხმარებლის ძალიან დიდ უკმაყოფილებას და ხშირ შემთხვევაში სამართლებრივ უკმაყოფილებას, სამართლიან უკმაყოფილებას იწვევს. ამიტომ ჩემი პირველი ამოცანა რეფორმის მესამე ტალღასთან დაკავშირებით არის ის, რომ გაიზარდოს მოსამართლეთა რაოდენობა. დაუბრუნდეს იმ ნიშნულს მაინც, რომელიც 2006-2004 წლებში მივლინების გაუქმება ხომ არ იმოქმედებს მაინც. ეს იქნება 2003-2004 წლის დონეზე მოსამართლეთა რიცხვთან დაბრუნება. ჩვენ ამას საკითხებთან დაკავშირებით საკანონმდებლო ცვლილებების პაკეტშიც ავსახეთ და ასევე გუშინ ფინანსთა მინისტრთან შეხვედრის დროსაც გავაჟღერეთ. დაახლოებით ვცდილობთ იმ ნიშნულების დაბრუნებას ეტაპობრივად, დაახლოებით 3 წლის განმავლობაში. 2016 წლისთვის გარკვეული რიცხვი არის დაგეგმილი, თქვენ ისეთ რომ მოსამართლეთა რიცხვის ზრდა სჭირდება შესაბამისი ინფრასტრუქტურა, სჭირდება სასამართლო აპარატის გაზრდა და ეს ყველაფერი უკვე ბიუჯეტის ხარჯებს ერთიორად ზრდის. რაც შეეხება მივლინების საკითხის არასწორად წაკითხვაც და განხორციელებაც პრაქტიკაში ამ მიზნით იყო განპირობებული, რომ ჭარბი ნაკადი საქმეებისა, განსაკუთრებით ქალაქის სასამართლოებში იწვევდა ვადის გაჭიანურებას და მომხმარებელთა უკმაყოფილებას. ამიტომ იყო ეს პრაქტიკა დანერგილი, იყო მოსამართლეთა კატეგორია, რომელსაც მივლინების ვადები განსაზღვრული ჰქონდა, ან მოსამართლეთა კატეგორია, რომელსაც ვადა საერთოდ არ ჰქონდა მითითებული. ამან მეორე პრობლემა წარმოშვა, ვაკანტური ადგილები აღარ არსებობს სასამართლოში და კონკურსის გამოცხადების დროს უამრავი გადაულახავი პრობლემა არის. ამიტომ იუსტიციის საბჭოს მიმართულება ამ კუთხით არის, რომ მივლინების ვადის დასრულებისთანავე პიროვნება უბრუნდება იმ ადგილს, სადაც ის მოსამართლედ იქნა გამწესებული და აგრძელებს მოსამართლე უფლებამოსილებას. საჭიროების შემთხვევაში რა მექანიზმი ამუშავდება დატვირთული სასამართლოებისთვის სხვა მოსამართლეების დახმარების კუთხით? კიდევ გიხსნით, ასეთი გამონაკლისები შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ იყოს იშვიათი მოვლენა, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ ფორს მაჟორულ სიტუაცია შეეშველება, მაგრამ პრაქტიკა, რომელმაც არ გაამართლა მოსამართლეთა მივლინებით, რომელმაც ფაქტობრივად სასამართლოს დამოუკიდებლობას, სტაბილურობას და მოსამართლის მუდმივობის განცდას გარკვეული პრობლემები შეუქმნა, აუცილებლად შეიცვლება. ეს არის. თუმცა იქნება მაინც გარკვეულ ფორს-მაჟორულ სიტუაციაში, თუნდაც არჩევნების დროს, როდესაც ალბათ ბევრია საჩივარი. არ ვიცით, კიდევ გიმეორებთ, ჩვენ ახლა 2 კონკურსი გვაქვს უკვე მოაზრებული მოსამართლეთა უფლებამოსილების ვადის გასვლასთან დაკავშირებით, ჩვენ ძალიან ოპერატიულად და გონივრულად რეაგირებთ. ივლისის ბოლოს უკვე აგვისტოს დასაწყისში არის კონკურსი გამოცხადებული და ყველა ვაკანტურ ადგილზე ყველა კანდიდატს ექნება შანსი მიიღოს მონაწილეობა და გამწესდეს მოსამართლედ. ასევე არის სექტემბრის ბოლოს დაგეგმილი ასეთივე კონკურსი, რაც ზუსტად იმ პრობლემის მოხსნას ემსახურება, რომ მოსამართლეთა ნაკადი შევიდეს სასამართლოში და გაჭიანურებული საქმეები იქნას დროულად განხილული. გამონაკლისის წესით შეიძლება მივლინების გამოყენება, მაგრამ არ უნდა მიიღოს ისეთი არასწორი პრაქტიკის სახე, რომელსაც ამას წლების განმავლობაში ფინანსთა მინისტრთან შეხვედრა ახსენეთ, თქვენ რამდენიმეჯერ მინდა ამ თემაზეც გკითხოთ, მიიღეთ თუ არა დაფინანსების კუთხით გარკვეული გარანტიები, იმიტომ რომ თქვენს აღნიშნავთ, რომ მთელ ამ ცვლილებებს სჭირდება გარკვეული უფრო მეტი ფინანსები. გაქვთ ასეთი გარანტიები და ასევე საპენსიო უზრუნველყოფასთან დაკავშირებითაც რომ გითხრათ მოსამართლეების? მაყოფილი ვარ შეხვედრის რომელიც გუშინუზენაის სასამართლოში ფინანსთა მინისტრთან შედგა აბსოლუტურად კონსტრუქციული დიალოგის ფარგლებში ძალიან მარტივად გასაგები იყო ფინანსთა მინისტრისათვის რომ სასამართლოს დამოუკიდებლობის ამ დიადი პრინციპის უზრუნველსაყოფად ერთ-ერთი მთავარი ამოცანა არის მოსამართლის ღირსეული პირობებით შრომის ანაზღაურება და შემდეგ საპენსიო უზრუნველყოფა მოსამართლის რიცხვის გაზრდასთანაც დაკავშირებით ეტაპობრივად ჩვენი შეთანხმება ძალაში არის რომ მაგალითად პირველ წელს დაახლოებით 50-მდე ან 30-მდე შტატით მოხდეს გაზრდა საერთო სასამართლოების სისტემაში, როგორც მოგახსენებათ, კანონპროექტით უზენაეს სასამართლოში დღეს 16 მოსამართლეა და 28 მოსამართლით განისაზღვრება საშტატო ერთეული მოსამართლეებისა და ეს კიდევ ვიმეორებ, სწორედ დამსახურება იმ ხარდაჭერისა, რომელიც ხელისუფლებამ გამოხატა ამ მიმართებით ფინანსთა მინისტრის სახით, რაც შეეხება საპენსიო და საკომპენსაციო უზრუნველყოფას, ესეც ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია და აქ მინდა ჩემს კოლეგებს ასევე ამცნო ის სიახლე რომ მოხდა რეფორმის პირობებში ის მნიშვნელოვანი რამ, რასაც წლების განმავლობაში ვერ აღწევდა სასამართლო კორპუსი. ეს არის სამოსამართლეო უფლებამოსილების დამთავრების შემდეგ საპენსიო ასაკში მოსამართლეთა ღირსეული საპენსიო უზრუნველყოფა. მოგეხსენებათ იმ აუბედით პერიოდში, როდესაც მხოლოდ უზენაეს სასამართლოს მოსამართლეთათვის იყო 1200 ლარი მოჭრით განსაზღვრული საპენსიო უზრუნველყოფის გარანტიად, მაშინ როდესაც მოსამართლეებს ამ ფონით დაატოვებინეს უფლებამოსილების ვადის ამოწურვამდე სამოსამართლეო პოზიციები, ეს იყო მხოლოდ მაღალი ინსტანციის სასამართლოსთვის და დღეს ჩვენი ხელისუფლების დამსახურება არის ისიც, რომ პირველი ინსტანციის დონიდან მოსამართლეთა საპენსიო უზრუნველყოფა განისაზღვრება 1200 ლარიდან. ეს ძალიან მნიშვნელოვანი განაცხადია ქვეყნისა, ძალიან მნიშვნელოვანი სიახლე, რომელიც ერთხელ კიდევ მოსამართლის დამოუკიდებლობას, სასამართლოს სტაბილურობას და მის ავტორიტეტს საზოგადოებაში აღწევს, თუმცა კიდევ ვიმეორებ და ამას ხშირად გავიმეორებ, რომ საზოგადოებამ გარკვეული კითხვები და გარკვეული უკმაყოფილება ამ პოზიციაზე არ გამოხატოს, ანგარიშვალდებულების მექანიზმიც იქნება ძალიან ეფექტური და ასევე იქნება ის ვარიანტი ეთიკის წესებისადმი მორჩილების მაღალი გარანტია, რაც ჩვენს პროცესის მონაწილე მხარეებს და ზოგადად საზოგადოებას აძლევს იმის განცდას, რომ არ იქნება სამართალწარმოების შედეგად უკმაყოფილო დიდი რიცხვი მოსახლეობისა. ხო, თუმცა კმაყოფილი რა თქმა უნდა, ყველა თუმცა ბუნებრივია, ყველა კმაყოფილი ვერ იქნება. ხვალ არის იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ხვალ არის მოსამართლეთა რიგარეშე მე-14 კონფერენცია. და ასევე იუსტიციის საბჭოს წევრის არჩევა თუ არ ხდება, სადაც ეს მოხდება. ორი კანდიდატია ამ დროისთვის გაჟღერებული ეს არის ერთ-ერთი ეკა გასიტაშვილი და მეორე არის ლევან თევზაძე. თქვენი აზრი მინდა მოვისმინო. რა გავლენას იქონიებს თითოეული მათგანის იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრად არჩევა? იქონიებს თუ არა გავლენას, ან რა იქნება ეს გავლენა? მოგახსენებთ იმას, რომ იუსტიციის უმაღლესი საბჭო ეს არის ის კოლეგიალური ორგანო, რომელშიც წარმოდგენილი არიან უმრავლესობით მოსამართლე წევრები და გარკვეული რაოდენობით არამოსამართლე წევრები, საქართველოს პარლამენტის მიერ არჩეული, ერთი საქართველოს პრეზიდენტის მიერ წარმოდგენილი. ეს კოლეგიალური ორგანო არის და ფუნქციონირებს იმ მიზნით, რომ ის იყოს ანგარიშვალდებული მოსამართლეების წინაშე და უზრუნველყოს ის დიადი მიზნები, რასაც დამოუკიდებელი მიუკერძოებელი სასამართლო ქვია. ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ხვალ რიგარეშე მე-14 კონფერენცია, სადაც მოსამართლეებმა სასამართლო კორპუსიდან უნდა აირჩიონ ერთი წევრი და ამ შემთხვევაში ამ კონფერენციის მუშაობის მთავარი დანიშნულება ის არის, რომ არჩევნები დემოკრატიული და მაღალი სტანდარტის დონეზე განხორციელდეს. კანდიდატების წარმოდგენილი კანდიდატების შეხვედრა უკვე მოხდა თითქმის სასამართლო კორპუსის დიდ ნაწილთან, სადაც კანდიდატებმა თავისი ხედვა წარმოადგინეს იუსტიციის უმაღლეს საბჭოში წევრად შესვლის შემთხვევაში და ძალიან მნიშვნელოვანია სასამართლო კორპუსის გადაწყვეტილება. მთავარია სასამართლო კორპუსი განსხვავებით წინა ორი რეფორმისაგან იყოს თავისუფალი, შეუვალი და საკუთარი ნების გამომხატველი და მე ძალიან მორიდებით წარმოვთქვამ ამ სიტყვებს ჩემი კოლეგების მიმართ, მე ვფიქრობ, რომ მაღალი ნდობა სასამართლო კორპუსისადმი, რომელიც მე გამაჩნია, დაადასტურებს და გამოავლეს ღირსეულ კანდიდატს. მე როგორც ასევე ერთ-ერთი ამომრჩეველი ამ შემთხვევაში და ხმის მიმცემი, ბუნებრივია, ხმამაღალი განცხადებისაგან ამ ეტაპზე თავს შევიკავებ, თუმცა კიდევ ვიმეორებ, კანდიდატები წარსდგნენ კოლეგების წინაშე თავიანთი ხედვებით, მიხედულებით. მე ვფიქრობ, რომ ალბათ სასამართლოს სისტემა უკვე მზად არის იმისათვის, რომ ხმამისცეს პროგრესს, განვითარებას, რეფორმებს, ხმამისცეს მიუკერძობელ და დამოუკიდებელ მას. Მე სამწუხაროდ არ ვიცი, აქვს თუ არა ამ კანდიდატებს სლოგანი, თორე გამოვიცნობდი ეხლა რომელი მათგანის სლოგანია ეს, რომ ვიცოდე, მაშინ გამოვიცნობდი ვის აძლევს თქვენ ხმას. კი, ეს არ არის, ესე ვთქვათ, რთულად გადასაწყვეტი საკითხი, ჩვენ ღია ვართ ყველასთვის, სასამართლო კორპუსში დამკვიდრდა ის ტრადიცია, რომ ჩვენ კარს მიღმა არ წყვეტ საკითხებს, არ ვათანხმებთ ამ გადაწყვეტილებებს რომელიმე ხელისუფლებასთან ეს არის ამ ეტაპზე სასამართლო ხელისუფლების გამარჯვება და მე მაქვს ჩემი კორპუსის ნდობა რომ ხვალ არჩევნები იქნება ნამდვილად დემოკრატიული და ღირსეული კანდიდატურა იქნება წარმოდგენილი უსტის უმაღლეს საბჭოში აუცილებლად უნდა გითხოთ ნაფიც მსაჯულთა ინსტიტუტის შესახებაც თქვენი აზრი მაინტერესებს არის თუ არა აუცილებელი ცვლილებები რომლის შესახებაც იყო საუბარი და გრძელდება დღესაც აქაც მაღალი ეთიკური სტანდარტით რადგან დღეს ნაფიც მსაჯულთა სასამართლო რამოდენიმე პროცესი მიმდინარეობს პროცესის და ესე ვთქვათ მართლმსაჯულების ინტერესიდან გამომდინარე მე რაიმე კრიტიკას ნაფიცმსაჯულთა სისტემასთან დაკავშირებით ნამდვილად არ განვახორციელებ, თუმცა გარკვეული ხარვეზები, რომელიც კანონის ამოქმედების დროს ისე როგორც ნაფიცმსაჯულებთან, ასევე სხვა საპროცესო ინსტიტუტების გამოყენებასთან დაკავშირებით არის ბუნდმივად მოითხოვს სასამართლო პრაქტიკის განვითარებას და ასევე მოითხოვს საკანონმდებლო ცვლილებებს. Ჯერ არც ისე ხანდაზმულია ჩვენთან ნაფიცმსაჯულთა სასამართლო, მხოლოდ დღა დავიწყეთ ჩვენ ამ სისტემის ამოქმედება და ბუნებრივია ჩვენი ვალდებულება ასევე განვაზოგადოთ სასამართლო პრაქტიკა და სერიოზულ საკანონმდებლო ხარვეზებზე საკანონმდებლო ორგანოსთან კონდეს ურთიერთობა. ამიტომ ის საქმეები რაც განხილვის პროცესში ამ საკითხებთან დაკავშირებით ბუნებრივია ჩემი მხრიდან კომენტარი არ იქნება გაკეთებული, მაგრამ საზოგადოებას მინდა მივცე გარანტია, რომ შესწავლილი გაანალიზებული იქნება ამ საქმეების შედეგად საკანონმდებლო ხარვეზები და ბუნებრივია წინადადებები ამ ხარვეზების გამოსასწორებლად იქნება წარდგენილი პარლამენტში. და ბოლოს, აი მუდმივად არის საუბარი ქალბატონ ნინო იმის თაობაზე, რომ უნდა მოხდეს სასამართლო სისტემისადმი საზოგადოების ნდობის ამაღლება და რომ სასამართლო სისტემა უნდა იყოს პოლიტიკური გავლენებისაგან თავისუფალი და უნდა იყოს აბსოლუტურად გამიჯნული აი ამ გავლენებისგან. Თქვენ შეძლებთ აი ამ მისიის შესრულებას, როგორ ფიქრობთ და როგორ მოახერხებთ ამას? საინტერესო კითხვა, მე ამას მარტო ვერ შევძლებ, ეს უნდა შეძლოს სასამართლო კორპუსმა, ყველა თითოეულმა მოსამართლემ, რომელმაც კონკრეტული საქმის განხილვის დროს თავი უნდა იგრძნოს როგორც დამოუკიდებელმა, მიუკერძოებელმა და ამავე დროს დაცულმა. ამ კუთხით მე განვაცხადე და ხვალაც ვაპირებ კონფერენციაზე სასამართლო კორპუსს მიმართო, რომ მე მათ გვერდით ვარ. იქ სადაც სასამართლოს დამოუკიდებლობას და მიუკერძოებლობას საფრთხე დაემუქრება, ჩვენ ბუნებრივია ვიქნებით ერთად. იქ სადაც სასამართლოს ანგარიშვალდებულების ნაწილში პასუხი მოეთხოვება, აქაც სასამართლო იქნება შეუვალი. ეს არის გარანტია იმ იდეის უზრუნველსაყოფად, რომელსაც ქვია სასამართლოსადმი ხალხის ნდობის გაღვივება. ეს არის მთავარი ამოცანა. სასამართლოს დამოუკიდებლობა ეს არის მოქალაქის უფლება და არ არის სასამართლოს პრივილეგია. ამიტომ ამ ნაწილში ჩვენ ყოველთვის ის პრინციპი უნდა დავიცვათ, რომ მართლმსაჯულება არა მარტო უნდა აღსრულდეს, არამედ უნდა ჩანდეს, რომ ისრულდება. ამ შემთხვევაში კიდევ ვიმეორებ, იქ სადაც სასამართლოს დამოუკიდებლობის პრესტიჟსა და ავტორიტეტს დაცვა ჭირდება, მე ვიქნები კორპუსის გვერდით და თუ მე ვიქნები ის ბედნიერი, რომელსაც ამ მისიის შესრულება აბსოლუტურად და პირნათლად შეეძლება, ეს მხოლოდ სასამართლო კორპუსის დამსახურებაა. თუმცა თქვენ გყავთ თქვენს მიმართ არაკეთილგანწყობილი კორპუსში ალბათ ესეთი ადამიანები, ყველას გვერდით იქნებით? ბუნებრივია, იქ სადაც მართლმსაჯულების ინტერესი ამას მოითხოვს, მე ყველას დავიცავ. ჩემთვის ასეთი წინააღმდეგობა არ არის უცხო, ჩემი პროფესიული მოღვაწეობის გზაზე, ამიტომ მე არავითარი გაღიზიანების უფლებაც არ მაქვს ამ ადამიანების მიმართ. თავარია ბრძოლა, სწორი პრინციპებისაკენ მსვლელობა და ამას მე საზოგადოება აფიქრობს სამართლიანად შეაფასებს. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ თქვენს რთულ საქმეში. მადლობა იმისთვის კიდევ ერთხელ რომ იყავით ჩემი სტუმარი. გადაცემაში კი რეკლამის დროა, რომლის შემდეგაც კიდევ ერთი ძალოვანი უწყების რეფორმა და აზრთა სხვადასხვაობა აი ამ თემაზე შინაგან საქმეთა სამინისტროს უსაფრთხოების სამსახური ემიჯნება. ამ თემაზე მინისტრის მოადგილე ლევან იზორია და დეპუტატები სულ რამდენიმე წუთში ისაუბრებენ დაგვალოთ. ჩვენ გვეუბნებიან რომ ანუ მერაბიშვილის შექმნილი რეპრესიული სისტემა დავტოვოთ უცვლელად. ჩვენ ამაზე ვამბობთ არა. ოდეერებიდან უსაფრთხოების ოფიცრებამდე სისტემური ცვლილება თუ ძველი სისტემა ახალი სახელით. რას ნიშნავს რეალურად შინაგან საქმეთა სამინისტროს გაყოფა? რა ფუნქციები ექნება უსაფრთხოების სამსახურს და რატომ ფიქრობს ოპოზიცია რომ ცვლილებები ფასადურია? ნამდვილად არ გვაქვს იმის განცდა, რომ ის იყოფა რეალურად იმისათვის, რომ ქვეყანა წავიდეს სწორი მიმართულებით. დიახ, ნაციონალურ მოძრაობას უნდა გაეუქმებინა ოდეერების დე-ფაქტო სისტემა, რაცვლად იმისა, რომ ამ ხელისუფლებამ ბოლო მოუღოს ამ პრაქტიკას, რომელიც ფაქტობრივად არსებობდა, ისინი კანონით აკანონებენ. იმის მერე, რაც საქართველოს გამოეყვას, თქოს საბჭოთა კავშირში დამოუკიდებელ სახელმწიფოდ იქცა, მსგავსი ტიპის სერიოზული ნაბიჯები იმისაც, რომ პოლიტიკური სახელმწიფოს უთვა თუ არის, არ განხორციელებულა. სამსახურის ხელმძღვანელი არ იქნება პოლიტიკური თანამდებობის პირი, არ იქნება მთავრობის წევრი და შესაბამისად ის დისტანცირებული იქნება პოლიტიკური პროცესებისგან. ვინ გახდება უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელი და ვინ ჩაიბარებს შინაგან საქმეთა სამინისტროს, საზოგადოების მეტი დაცულობა თუ მეტი კონტროლი, მთავრობის, საპარლამენტო უმრავლესობის და ოპოზიციის არგუმენტები და დისკუსია. ოდეერებიდან უსაფრთხოების ოფიცრებამდე სისტემური ცვლილება თუ ძველი სისტემა ახალი სახელით, რას ნიშნავს რეალურად შინაგან საქმეთა სამინისტროს გაყოფა. დეპუტატები გედევან ფოფხაძე, დავით დარჩიაშვილი და ირაკლი ჩიქოვანი არიან ახლა ჩემი სტუმრები. მოგვიანებით კი როგორც უკვე გითხარით, შინაგან საქმეთა სამინისტროს მინისტრის მოადგილე ლევან იზორია უპასუხებს უკვე ჩვენ შეკითხვებს. ბატონობა, მოგესალმებით, მადლობთ იმისთვის, რომ დღეს ჩემი სტუმრები ხართ. დავით დარჩიაშვილისგან მინდა დავიწყო პირველ რიგში. შინაგან საქმეთა სამინისტროს ყოფას თქვენ უწოდებთ ტექნიკურ და ფასადურ ცვლილებას ზოგადად. რატომ არ არის ეს რეალური რეფორმა? ცოტა იმიტომ რომ მოგესალმებით პირველ რიგში, მოგესალმები მაყურებელს, სხვა სტუმრებს. იმიტომ რომ თქვათ მექანიკური, მათემატიკური რაღაცა დანაწილება შეკრებები არ შეიძლება ჩაითვალოს თვისობრივ ცვლილებად. მით უმეტეს რომ ეს გამოცდილი გვაქვს ყველანაირი ფორმით არსებულა პოსტსაბჭოთა საქართველოშიც და მანამდე საბჭოთა კავშირში თავის საქართველოიანად აი ეს სტრუქტურები, შინაგან საქმეთა სამინისტრო და უშიშროების სამსახურები, ხო? იყვნენ ერთად, იყო ცუდი, იყვნენ ცალ-ცალკე, მაინც იყო ცუდი და საერთოდ ცუდია ესეთი ტრადიცია მოდიოდა. მაშინ რა ვქნათ? ხო, ამიტომ რაღაცა სხვა პრობლემები არის გადასაწყვეტი პირველ რიგში და არა ის, რომ თქვათ სახელმწიფო კონსტიტუციური წყობის უსაფრთხოებაზე პასუხისმგებელი სტრუქტურა ცალკე იქნება სამინისტროსგან თუ სამინისტროს შიგნით გარკვეული რაღაცა ავტონომიური უფლებებით, იმიტომ რომ ევროპულ მოდელებში ერთიც ხდება და მეორეც. ეს სხვა არის სწორედ სამოქალაქო დემოკრატიული კონტროლის ინსტრუმენტები, რომელიც გულახდილად ვიტყვი, ჩვენ დროსაც არ იყო ისე განვითარებული, როგორც საჭირო იქნებოდა. სხვაგვარად, ძალიან ბევრი პრობლემა შეიძლება ისე არ განვითარებულიყო, როგორც განვითარდა. მაგრამ, იყო სხვა ამოცანები, სხვა რაღაცა იყო გასაკეთებელი. პირველ რიგში აღმოსაფხვრელი იყო ის, რაც შევარდნაძის მემკვიდრეობით გვერგო, როდესაც შინაგან საქმეთა სამინისტრო იყო ცალკე, უშიშროების სამინისტრო ცალკე და პრაქტიკულად თავისი დროის უზარმაზარ ნაწილს ისინი ხარჯავდნენ ეკონომიკურ დანაშაულებებში მონაწილეობაზე. აქ იყო კონტრაბანდა, აქ იყო რეკეტი, აქ იყო ეგრეთ წოდებული სახურავების, ანუ როგორც ამბობდნენ, კრიშების შექმნა ბიზნესისათვის, ხო? მეტი არაფერი გაყოფილი იყო. აი ამ გაყოფის შედეგად რა რისკებს? ამას როგორ ავიცილებ თავიდან რა, თქვა დამატებითი მექანიზმები შეიძლება შემუშავდეს საპარლამენტო კონტროლის თვალსაზრისით. როგორ მოხერხდეს ის, რომ თვითონ მინისტრი იყოს აბსოლუტურად სამოქალაქო პირი და ყავდეს ესეთი კონდეს ოფისი ცენტრალური, რომელიც ასევე სამოქალაქო პირებისგან არის დაკომპლექტებული და არ არის უშუალოდ თქვათ უნიფორმაში ჩაცმული ფორმიანი კავშირების მქონე უწყებებთან, სადაც პოლიციელები ან სპეცსამსახურების ოპერატიული მუშაკები არიან. ამ ხრივ არაფერი არ შეცვლილა. ისევე როგორც არ შეცვლილა იმ ხრივ, რომ თქვათ ავირიდო თავიდან პირველი პირის მინისტრის თუ სამსახურის უფროსის პოლიტიზაცია, პოლიტიკური ნიშნით დანიშნა. ხა აბსოლუტურად ამის აცილება შეუძლებელია, ყოველთვის არსებობს პოლიტიკური გუნდი დემოკრატიულ ქვეყნებში, რომელიც მოდის, მაგრამ თუ კი ამის პრეტენზია ვინმეს ჰქონდა, რომ აი ასეთი სამსახურის უფროსი იყოს აბსოლუტურად თქვათ არაპოლიტიკური ფიგურა, ასეთი ნაბიჯებით ამის მიღწევა იქნება შეუძლებელი. პრემიერი წარმოადგენს და უმრავლესობა დაამტკიცებს და გასაგებია ამას ვინც გადაწყვეტს და რა ასე ვთქვათ ღირებულებებითაც იქნება არჩეული ეს ადამიანი. და ვინ გადაწყვეტს? გასაგებია რას ნიშნავს? ანუ გასაგებია რომ ამას გადაწყვეტს პოლიტიკური გუნდი, რომლის პირველადი ინტერესი არის პოლიტიკური ოპონენტების დემონიზაცია და კრიმინალიზაცია და დევნა, ამას ვაკვირდებით, აგერ უკვე მესამე წელი სრულდება და გასაგებია რომ ამის უკან დგას ივანიშვილი. Argit, upasukhet vaton Gedevan tu jer Iraklis mousminot da orive sertat shebmevit mere. Shebmas aravtan ro pirepmondo shetakhdat, shon chven argumenteb ukhnam. Mets ise gagavt sota ironiit tkues itqva. Tkven Irakli iqavit im politikosebis rigebshi, romlebits tavis droze shinakan sakmeta saministros ai aset gaqopas ucherdit mkhars. Tumtsa dges parlamentis mier momzadebuli ki ara damotsodebuli ai es modeli ar mogtsont, ratom ra ar mogtsont. მოგესალმებით საღამოშვიდობის მადლობა ეთერში მოწვევისათვის. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ბატონი დავითი ალბათ დღეს განსაკუთრებულად მარტო გრძნობს თავს, იმიტომ რომ მე აქ ვზივარ თავისუფალი დემოკრატი, გვერდზე მიზის ყოფილი თავისუფალი დემოკრატი და ჩაგერთვება თქვენ კიდევ ასევე ყოფილი თავისუფალი დემოკრატი. Ზუსტად ამ ადამიანებთან ერთად 2011 წელს ჯერ კიდევ ჩვენ შევიმუშავეთ კონცეფცია, რომლის მიხედვითაც უნდა გარდაქმნილიყო შინაგან საქმეთა სამინისტრო. მე დღეს ხაზგასმით აღვნიშნო, რომ ლევან იზორია იყო ამის ერთ-ერთი პირველი, ასე ვთქვათ, ინიციატორი და მთავარი წამყვანი ფიგურა, მაშინ როდესაც თავისუფალი დემოკრატები ამ კონცეფციაზე მუშაობდით და იქ იყო ძალიან ნათლად და მკაფიოდ ჩამოყალიბებული ხედვები. ნათლად და მკაფიოდ ჩამოყალიბებულ ხედვებში იყო მთავარი რამ. Პირველი ის, რომ ის მონსტრის სტრუქტურა, რომელიც ნაციონალური მოძრაობის დროს შეიქმნა და ყველა ძალაუფლება გაერთიანდა, უნდა ყოფილიყო გაყოფილი და არ შეიძლებოდა ამ ყველაფერში ერთ უწყებაში თავის მოქცევა ამ ყველა ფუნქციის და ამ ყველა შესაძლებლობის. Რა თქმა უნდა, ეს არის მისასალმებელი და ეს არის მისაღები, მაგრამ ჩვენ არ გვაქვს იმის ფუფუნება, რომ ვისაუბროთ მხოლოდ და მხოლოდ ტექნიკურ გაყოფაზე, ვისაუბროთ მხოლოდ და მხოლოდ რაღაცა დეპარტამენტების დაქვემდებარების ცვლილებაზე, არამედ ჩვენ უნდა ვისაუბროთ რეალურად არსებით ცვლილებაზე. Არსებით ცვლილებებში არის შემდეგ გუნდელი საუბრობდა სწორედ იმაზე, რომ აი ესეთი გაყოფა და უსაფრთხოების სამსახური შესაძლოა იყოს გამოყენებული პოლიტიკური მიზნებისთვისო. აი ეს რისკიც რამდენად რეალურია ჩვენ. მე მინდა ვიდრე ამ სამსახურს, რომელიც უნდა შეიქმნას და პირდაპირ დავაკისრებ და ასე ვთქვათ, ბრალს დავდებ მიკერძოებულობაში, ჯერ კიდევ უნდა დავინახო ის, რომ ეს სამსახური იქნება მიკერძოებული, მაგრამ დღესდღეობით არსებული სამართლებრივი მექანიზმები, რომელიც წარმოდგენილ კანონშია, რეალურად ვერ უზრუნველყოფს ამ უწყების დამოუკიდებლობას და რას გულისხმობ ამაში. პირველ რიგში აუცილებელია ხაზი გაუსვათ იმას, რომ რაოდენ გასაკვირადაც არ უნდა ჟღერდეს, მე უნდა გავმეორო გარკვეულწილად ის არგუმენტი, რომელიც ბატონმა დავითმა თქვა, დღეს ამ სტრუქტურის ხელმძღვანელს არჩევს ერთი პოლიტიკური გუნდი და რაოდენ კეთილსინდისიერი ადამიანიც არ უნდა იყოს, ამ ადამიანს უჩდება გარკვეული დამოკიდებულება პოლიტიკური გუნდისადმი. მე არ ვიცი, ვინ იქნება ამ გუნდის ხელმძღვანელი, მაღალი ალბათობით ეს იქნება პოლიტიკური გუნდის წევრი, რომელიც ქართული ოცნებიდან მოდის და შესაბამისად ეს არ იქნება იმის გარანტია, რომ ეს უწყება იქნება სრულად პოლიტიკურად თავისუფალი. გარდა ამისა არის მნიშვნელოვანი პრობლემა, რაც ამ რეფორმას ახლავს, არის ის, რომ ამ რეფორმაში არ არის გათვალისწინებული არანაირი ფორმით და არანაირი სახით რეალური სამოქალაქო კონტროლი, მათ შორის საპარლამენტო კონტროლიც კი. საპარლამენტო კონტროლში თუ ჩვენ ვიგულისხმებთ იმას, რომ ერთჯერადი მოსმენა წლის განმავლობაში არის საპარლამენტო კონტროლის რეალური და ეფექტიანი გამოხატულება, ეს მე მგონი საზოგადოება არ უნდა შევიყვანოთ შეცდომაში და თვითონაც საზოგადოებაც სწორად და კარგად განჯის იმას, რომ ერთ წელიწადში ერთხელ ამ სამსახურის ხელმძღვანელის პარლამენტში მოსვლა ვერ განახორციელებს და ვერ უზრუნველყოფს საპარლამენტო კონტროლს. სრულიად სავსებით საკმარისია ის, რაც წერიას დღეს ამ კანონში, ზუსტად ანალოგიური ჩანაწერი არსებობს იმ ნებისმიერ მინისტრთან მიმართებაში, რომელიც დღეს მთავრობაში წარმოადგენს, რომ ისინი აუცილებლად უნდა გამოცხადდნენ საქართველოს პარლამენტში მოთხოვნის და შესაბამისად თუ რომელიმე ფრაქცია ან რომელიმე საპარლამენტო ქვედანაყოფი ამას მოითხოვს. მე ძალიან ბევრი მაგალითი შემიძლია მოვიყვანო, თუნდაც იმ სამინისტროს მაგალითი, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტროა და რომელიც ეხლა იყოფა, ამ სამინისტროს ხელმძღვანელის მაგალითი, რომელიც არ მოდიოდა. მათ შორის იყვნენ სხვადასხვა სამინისტროები, რომელთანაც ჩვენ გქონდა პირდაპირი მოთხოვნა და ეს მინისტრები უბრალოდ ელემენტარულად არ ცხადდებოდნენ სხვადასხვა მიზეზებით. ასე რომ ეს რეალური ეფექტური რეჟიმი არ არის სამოქალაქო კონტროლის. ამავდროულად ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ როდესაც ჩვენ ვიკრიბებოდით და საუბრობდით იმაზე, რომ ეს ამ კონცეფცია შევიმუშავებდა ქართული ოცნებისთვის ეს იქნებოდა ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი დანაპირების შესრულება, რომ იქნებოდა რეფორმირებული შინაგან საქმეთა სამინისტრო, გათვალისწინებული იყო შემდეგი პრინციპი, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო პრაქტიკულად უნდა გამხდარიყო საშინაო საქმეთა სამინისტრო, რომელიც აბსოლუტურად განსხვავებული ფუნქციებით იქნებოდა აღჭურვილი, მასში შევიდოდა პოლიტიკური ქვედანაყოფები და მინისტრი იქნებოდა მხოლოდ და მხოლოდ პოლიტიკური ზედამხედველობის უზრუნველყოფელი ფიგურა, რომელიც განახორციელებდა ამ ყველაფერზე სამოქალაქო კეთილს. არ არის, აი ეს შემოთავაზებული ცვლილებები, დავასრულებ ნეგატიურ საუბრებზე, ვისაუბრე პოზიტივზე. Აქვე ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ ამ სამსახურს, რასაც ქვია უსაფრთხოების სამსახური, უნარჩუნდება სისხლის სამართლებრივი დევნის შესაძლებლობა. ეს პირდაპირ არსებობს ეს ჩანაწერი. ეს ზუსტად ეს პრინციპი, რომ ესეთი რაღაცა არ უნდა ქონოდა უსაფრთხოების სამსახურს, ჩვენს მიერ შეთანხმებული და ჩვენს მიერ ასე ვთქვათ, გამოცხადებული პოზიცია იყო, რომელიც ქართული ოცნების პროგრამაში იყო ნათლად ასახული. Positive has gausme positive isaris from დღეს ეს ყველაფერი ერთ სამინისტროში არ არის მაგრამ მიზეზი მხოლოდ ეს არ ყოფილა მიზეზი იყო ის რომ ჩვენ ეს სამინისტრო გაგვეყო უსაფრთხოების სამსახურები ცალკე ყოფილიყვნენ და ცალკე ყოფილიყო შინაგან საქმეთა სამინისტრო მაგრამ ამავდროულად უზრუნველა გვეყო ამ ყველაფერზე სამოქალაქო კონტროლი ვერაფერს ვერ მოუტანს ამ რეფორმას ის რომ დღეს ოდეერები და მე უბრალოდ მინდა ესე ვთქვათ ვისაუბრებთ მაგაზე ირაკლი ცოტა ხანი ოდეერებზე გავჩერდეთ და ბატონ გედევანს მინდა მივცეს საშუალება თქვენს გიპასუხოთ და იმ არაერთ პრეტენზიას რომელიც არა მარტო თქვენი კოლეგა ოპოზიციონერი დეპუტატებისგან ისმის მთელი ამ ხნის განმავლობაში არამედ აქვთ არასამთავრობო ორგანიზაციებსაც და კიდევ ძალიან ბევრ სხვა ადამიანს რას უპასუხებთ რატომ არის ეს რეფორმა უბრალოდ რატომ უწოდებენ ამ რეფორმას მხოლოდ ტექნიკურს და ფასადურს და არა რეალურ რეფორმას. და აქ იყო კონკრეტული შენიშვნები, თუნდაც იგივე საპარლამენტო კონტროლთან დაკავშირებით. პირველ რიგში მე მინდა რომ ჩემი პოზიცია ამ საკითხთან დაკავშირებით ორ სხვადასხვა ფაქტორზე ანალიზით დავიწყო, იმიტომ რომ მგონია რომ აი ამ რეფორმას აქვს ორი ერთგვარი აჩვენებელი, ერთი არის სამართლებრივი ინსტიტუციონალური, მეორე ეს არის აი პოლიტიკური კონიუნქტურიდან გამომდინარე ხა. Ამ ორ მომენტს მე გამიჯნავდი ერთმანეთისაგან, იმიტომ რომ ყოველთვის არის რაღაცა ცვლილებების დროს იმის სივრცე და შესაძლებლობა და საჭიროებაც კი რომ კრიტიკული კონსტრუქციულ-კრიტიკული ჭრილით მოხდეს რაღაცის შეფასება და პოლიტიკური კუთხით ამას საკმაოდ ფართო შესაძლებლობა ეძლევა ყოველთვის და ასეც უნდა იყოს. მაგრამ პირველ რიგში მე გამოვყოფდი ინსტიტუციონალს და სამართლებრივს. მე მაინც მიმაჩნია, რომ ჩვენ უნდა შევთანხმდეთ იმაზე, რომ საქართველოს სინამდვილეში მიუხედავად იმისა, რომ ბატონი დავით ბრძანებდა, რომ ეს მოდელი თქვა ორი სისტემის ან ერთი ქოლგის ქვეშ ორივე ფუნქციის უსაფრთხოებისას და ეს ორივე მოდელი შეიძლება იყოს და ნორმალური სახელმწიფოებრივი მოწყობის პირობებში ორივე მოდელმა იმუშაოს ისე რომ ადამიანის უფლებებიც დაცული იყოს და სახელმწიფოს უსაფრთხოებაც, მაგრამ საქართველოს სინამდვილეში ყოველთვის იყო ეს გამოწვევა და ეს გამოწვევა მდგომარეობდა იმაში რომ ყოველთვის ამის გამოყენება ვიღაცას უნდა და გარკვეული პოლიტიკური მიზნებისათვის. Ამიტომ გაყოფა ამისი საქართველოს სინამდვილეში თავისთავად არის ძალიან სწორი გადაწყვეტილება თუ ჩვენ გვინდა შევთანხმდეთ იმაზე რომ ასეთი ძალაუფლების კონცენტრაცია ერთი ინსტიტუციის ქვეშ, ერთი სტრუქტურის ქვეშ ზარალს მიაყენებს ადამიანის უფლებებს რეალურად. თუმცა პოლიტიკური მიზნებისთვის გაყოფისგან და გამოყენებისგან დაცვა შემთხვევაში რა არის? თქვენ ერთი არის რომ გაყოფა თავისთავად ეფექტურია რა ახლა აი ამ კუთხით და თავისთავად გარკვეულ შედეგს იძლევა, იმიტომ რომ მიმაჩნია რომ ასეთი ძალის კონცენტრაცია ერთი სუბიექტის ქვეშ ყოველთვის უფრო მეტ საფრთხეს შეიცავს ვიდრე მის ორ ინსტიტუციად ჩამოყალიბება. ჩვენ სინამდვილეში უსაფრთხოების და შინაგან საქმეთა ფუნქციების ერთ ქოლგის ქვემოთ გაერთიანება ყოველთვის იწვევდა იმას, რომ ამისი გადაკვეთა ხდებოდა სწორედ ადამიანის უფლებების აზიანით და პოლიტიზირების ხარისხი აქ იყო უფრო მეტი. გაყოფა თავისთავად ამას დააბალანსებს და მოგცემს იმის საშუალებას, რომ ეს ნაწილი ცოტათი თუ ბევრად განეიტრალდეს. ამ მხრივ ეს ჩემი აზრით ძალიან სწორია და რაღაცა ეფექტი ამას ექნება. რაც შეეხება უკვე თვითონ ქვედა რგოლებს, აქ კითხვის ნიშნები შეიძლება იყოს და ბუნებრივი და როცა კანონპროექტის განხილვა ხდებოდა, თუნდაც მეორე მოსმენით, იქ ძალიან ბევრი კითხვა დაისვა, ჩემი აზრით. ბევრ რაღაცაზე პასუხი გაიცა კიდეც და ლევან იზორია ძალიან კვალიფიციურად ანალიზებდა იმას, რასაც წარმოადგენდა და ახლა ლევანის კვალიფიკაციაში მაგ თვალსაზრისით ჩვენ ეჭვი არ გვეპარება და მე დარწმუნებული ვარ, მისი მონაწილეობის შემდეგ ბევრი ისეთი კითხვაზეც გაიცემა პასუხი თქვენ გადაცემაში. ოპოზიცია ფაქტია ვერ დაარწმუნა ვერც ლევანის კვალიფიკაციური პასუხები და წნებს და ვის არა ახლა მე გითხარით რომ რაღაცა სივრცე პოლიტიკური კრიტიკისათვის მსგავს რეფორმებს ყოველთვის ექნება და ეს ნორმალური და სწორი პროცესია, იმიტომ რომ თუ ეს კითხვები არ დაისმება დღეს ჯერთ რატო არ უნდა ისვას ამითი კარგი არაფერი არ მოხდება, იმიტომ რომ ეს არის ის კითხვები, რომელზეც უნდა გაიცეს პასუხები და რომელზეც გარკვეული პრევენციული ღონისძიებების და ხედვებიც უნდა ჩამოყალიბდეს, იმიტომ რომ ისმენ რაც გაიყოფა ეს სისტემა და უკვე ჩვენ სახეზე გვექნება უკვე გაყოფილი სისტემა, აქ უკვე მარტო ინსტიტუციონალურ საპარლამენტო კონტროლზე არ იქნება საუბარი. რეალურად პარლამენტს თავისუფლად მოსვლების ფარგლებში მაინც შეუძლია აკონტროლოს ნებისმიერ სამის თუ დამატებითი რაღაცა მექანიზმების შექმნის გარეშე, ჩემი აზრით, მიუხედავად იმისა, რომ ირაკლი თავს აკონტროლებს. ხო, არა, მე უნდა ჩავერთო ამ შემთხვევაში ბატონო. და დაასრულე და კი ბატონო, მაშინ გიბასრულე. მე მიმაჩნია რომ გაყოფა თავისთავად არის ძალიან პოზიტიური პროცესი, რომელიც თავის შედეგს ყველა შემთხვევაში გამოიღებს. რაც შეეხება პოლიტიკურ კონიუნქტურას ამ პრობლემის ამ თემის ეს საკითხი ღია იქნება და ბევრი კითხვა გაჩნდება, იმიტომ რომ საქართველოში იყო ტრადიცია ამ სტრუქტურის პოლიტიკური მიზნებისთვის გამოყენების და ეს კითხვები რომ შეიძლება ეს სისტემა კიდევ იყოს ამ მიზნით გამოყენებული, შეიძლება დარჩეს, მაგრამ მე მიმაჩნია რომ აი ეს იქნება ბიძგი ამისი რომ ეს რატო მიგაჩნიათ რომ ეხლა არ მოხდება პოლიტიკური მიზნებისთვის გამოყენება, ანუ თქვენ უფრო მეტად თქვენი ხელისუფლება და ის ადამიანები ვინც მივლენ ამ მიღებების სათავეში უფრო მეტად მორალურები არიან და მათი იმედი გაქვთ. ეს არგუმენტები რომ აი პოლიტიკური ნიშნით ხდება შერჩევა ხა სხვანაირი სქემით გარდა იმისა რომ უმრავლესობა ირჩევს მინისტრებს სხვა სქემა ჯერჯერობით არავის არ მოუგონია. მინისტრი არ არის ის. ნუ ამ შემთხვევაში საუბარი არის სამსახურებს, ხო? ახლა 76 დეპუტატი არ არის მცირე რაოდენობა პარლამენტის და მომავალი პარლამენტი შეიძლება საერთოდ არ იყოს. ეხლაც კოალიციური მთავრობა, იმიტომ კოალიციით მოხდა უმრავლესობის ფორმირება და მომავალი პარლამენტები შეიძლება კიდევ უფრო ჭრელი იყოს წარმოადგენლობით, ამიტომ 76 დეპუტატი არ არის მცირე რაოდენობა საერთო პოლიტიკური კონსენსუსისათვის. და პოლიტიკური კონტროლის თვალსაზრისითაც პარლამენტს აქვს იმის მექანიზმები, რომ ეს სამსახური ირაკლი არ ეთანხმება ამ მოსაზრებას, მოვისმინოთ მის აზრი და მე თქვენ ბატონო. მე ნამდვილად არ ვეთანხმები ამ მოსაზრებას და კიდევ ერთხელ გავამეორებ და მოვიყვან ძალიან მარტივ მაგალითებს. საქართველოს პარლამენტს დღეს აქვს უფლება დაიბაროს ნებისმიერი მინისტრი და სამწუხაროდ ის ხელისუფლება, რომელიც ხელისუფლებაც ჩვენ ხელისუფლების მოსვლაში ჩვენ თავის დროზე თავისუფალ დემოკრატებმა მონაწილეობა მივიღეთ, ძალიან ცუდად აგრძელებს იმ ტრადიციას, რომელიც დანერგა ნაციონალურმა მოძრაობამ და მინისტრები ნაკლებად ჩდებიან, სულ უფრო ნაკლებად ჩდებიან საქართველოს პარლამენტში. აქვე ვიტყვი იმას, რომ ჩვენ აბსოლუტურად ვიზიარებთ იმას, რომ გაყოფა არის სწორი, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ გაყოფა უნდა შედგეს გაყოფისათვის. ჩვენ ძალიან ბევრი განმარტება მოვისმინეთ, მათ შორის კანონპროექტის ინიციატორების მხრიდან და პოლიტიკური ხელმძღვანელობის მხრიდან უმრავლესობის, რომელიც იძახის, რომ ეს არის რეფორმის დასაწყისი. თუ ჩვენ ვამბობთ, რომ ეს რეფორმა სრულყოფილი არ არის და თუ ჩვენ ვამბობთ იმას, რომ ამ რეფორმას ჯერ კიდევ სჭირდება ბევრი რამის დახვეწა, მაშინ რატო საუბრობთ ისეთ ადამიანზე, რომელიც 6 წლის განმავლობაში ვნიშნავთ და საერთოდ წარმოდგენა არ აქვს ის ადამიანი, როგორ რეფორმას გაატარებს და როგორ წარმოქმნის და როგორ ჩამოაყალიბებს ამ სამსახურს, ხო? რეალურად ვილაპარაკოთ. ესე იგი, უმრავლესობას იმის იმედი აქვს, რომ იქ დანიშნავს ის ადამიანს, რომელსაც აქვს ზუსტად იდენტური და ანალოგიური პოლიტიკური ხედვა და გაატარებს იგივე გეგმებს, რა გეგმებიც უმრავლესობას გააჩნია. მე კიდევ ერთხელ ვიძახი, ვიღაცა შეიძლება დღეს აღარ მოგვიძრეს საძინებლებში, ვიღაცა შეიძლება აღარ მოგვისმინოს ისე როგორც გვისმინენ, თუმცა ეს ცალკე პრობლემაა და ამაზე ვისაუბროთ, მაგრამ ის არის, რომ ეს ადამიანი, რომელიც ამის ხელმძღვანელი იქნება, პირდაპირ იქნება დამოკიდებული ერთ პოლიტიკურ გუნდზე, უმრავლესობაზე. მორჩა დამთავრდა, აქ არის წერტილი. ზუსტად ეს ვერ უზრუნველყოფს ამ ადამიანის თავისუფლებას. ამ რეფორმას ახსოვს ძალიან კიდევ დიდი პრობლემა. დიდი პრობლემა არის ის, რომ ჩვენ კლავაც მოსახლეობამ არ იცის, ვინ მოусმენს და რამდენად მოусმენს. გახსოვთ ცნობილი თემები, რომელიც დაკავშირებული იყო შინაგან საქმეთა სამინისტროში მოსმენების საკითხებთან დაკავშირებით, დღესაც არ ვიცით ჩვენ რეალურად ვის შეუძლია მოსმენების უზრუნველყოფა, იმიტომ რომ არსებობს ეგრეთ წოდებული პრაქტიკულად შავი ყუთები, რომლის მეშვეობითაც დღეს ნებისმიერი თუ არა და რამდენიმე ქვედანაყოფის ხელმძღვანელს აბსოლუტურად ხელეწიფება, რომ თითოეულ ჩვენთანგანს მოусმინოს და გაიგოს თუ ჩვენ რას ვაპყრობთ. რა თქმა უნდა, თუ ჩვენ ჩავდივართ ამ ყველაფერს და დანაშაულს ჩავდივართ, ამის შესაძლებლობა უნდა გქონდეს სამართალდამცავს, მაგრამ საუბარია იმაზე, რომ ეს იყოს რეგლამენტირებული და მკაცად განსაზღვრული. დღეს გამოდის ისე, რომ გვისმენდა ერთი სტრუქტურა და მოგვისმენს ორი. ეს არის პრობლემა. ამ პრობლემასაც ვასახელებთ. კიდევ ამავდროულად უსაფრთხოების სამსახურს აქვს პრაქტიკულად სისხლის სამართლებრივი დერმის წარმოების შესაძლებლობა. Რომელშიც კიდევ ერთხელ ვიძახით, მინდა ხაზი გავუსვა და ეს არის ქართული ოცნების დანაპირები პროგრამა, საარჩევნო პროგრამა, რომელსაც ჩვენ ერთად მოვაწერეთ ხელი, აბსოლუტურად ყველა სუბიექტთან ერთად, რომელიც დღეს უმრავლესობაშია და ვთქვით და ნათლად წერია. სისხლის სამართლებრივი დევნა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფლებამოსილობაში არ უნდა იყოს. Ratom გადათქვა ეს ხელისუფლებამ, ratom გადათქვა ეს უმრავლესობამ, ზუსტად ეს არის რამ განაპირობა ეს ყველაფერი. Აჰა, თქვენი აზრით რამ განაპირობა ირაკლი? არ ვიცი, ალბათ გაუტყბათ. Gautqvat იგივე მექანიზმების გამოყენება, რა მექანიზმებიც მათ დახვდათ ნაციონალური მოძრაობისგან. მიჭირს ამის თქმა, ძალიან რთულია ამის თქმა, ჩვენ თანამებრძოლებზე, მაგრამ ratom არ ვაკეთებთ იმას, რაც გაკეთება ჩვენ შეგვიძლია. ჩვენ ექსპერიმენტების დრო არ გვაქვს. Ჩვენ რეალურად არ გვაქვს ექსპერიმენტების დრო, რომ დაველოდოთ აბა რაღაცა როგორ იმუშავებს, აბა შევხედოთ და გამოვასწოროთ და შემდგომში იმას ახვნათ. გედის რეპლიკას რაც შეეხება, რომ გარკვეული პოლიტიკური ინსინუაციების საშუალებებს იტოვებს ეს ყველაფერი. Ბატონო გედევან, არ ინსინუაციებს არა, გარკვეული პოლიტიკური დებატების და განსხვავებების საფუძველს იტოვებს. ზუსტად ეს არის პრობლემა. დღევანდელი მიდგომა უმრავლესობის არის ის, რომ ძაღლი ხებს და ქარავანი მიდის. გასაგებია, რომ უმრავლესობა აკონტროლებს ამ ყველაფერს, ამ 76 ხმას, მაგრამ არ შეიძლება ესეთი რეფორმები არა მხოლოდ უმცირესობის და ოპოზიციის გარეშე ჩატარდეს, არამედ ერთი საერთაშორისო ორგანიზაცია და მის სახელით რომელთანაც გაიარეს კონსულტაცია. Უბრალოდ ელემენტარულად მაინტერესებს. ერთი საერთაშორისო ორგანიზაცია. დამიჯერეთ ჩვენ თავისუფალი დემოკრატების სახელით ვამბობ ამ შემთხვევაში ძალიან მიმღებლობა გვექნებოდა ძალიან მაღალი, რომ ეს რეფორმა გატარებულიყო 2 თვით გვიან, პირობითად სექტემბერში, მაგრამ ქონოდა კომპეტენტური ჩვენი პარტნიორი ორგანიზაციების და ქვეყნების რეკომენდაციები და ექსპერტების ჩართულობა. Უფრო მეცაც გეტყვით. მე მაქვს გარკვეული ინფორმაციები, რომ ამასთან დაკავშირებით ზუსტად საპარლამენტო სტრუქტურებში მიდიოდა რაღაც გარკვეული კონსულტაციები, რომ ამ თემებთან დაკავშირებით შექმნილიყო სამუშაო ჯგუფი, სადაც მზად იყვნენ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები ფული გადაეხადა და ჩამოეყვანათ ის ექსპერტები, რომლებსაც ეს რეფორმები გაუტარებიათ აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში და რომელიც შემდგომ გახდნენ ევროკავშირის. ეს არ მოხდარა. რა გვიკვირს? საბანკო რეფორმაც ეგრეთ ჩატარდა. გასაგებია გვესმის. Mamtom, ეს პრობლემები არსებობს ამ რეფორმასთან დაკავშირებით. Ბატონ დავითსაც უნდა დააზრის გამოთქმა, თქვენ რა პრობლემებს ხედავთ, იგივე მოსმენების თემა ახსენა. ირაკლიმ რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და კრიტიკის საგანია ამ კუთხით. უბრალოდ ბევრ ამაში ვეთანხმები ირაკლის, უბრალოდ არ შემიძლია არ თქვა, რომ ნებისმიერი თქვა კრიტიკული შენიშვნის დროს ახალი ნაბიჯების თუ კანონპროექტების მიმართ გარნირად 3 წლის წინანდელი ხელისუფლება რო არ მიაყო ხოლოსნო არ შეუძლია. უბრალოდ არ გაწყვეტინებთ, ერთ რაღაცას გეტყვით. ზუსტად ამ პრობლემამ, ნაციონალური მოძრაობის პრობლემა მომიყვანა მე პოლიტიკაში და ჩემთან მეგობრები და თანამებრძოლები. ზუსტად ეს იყო. და ამიტომ ის პრობლემები რაც არსებობდა და არსებობს, ხო, ნაციონალურ მოძრაობას არ მოუგონია ეს. ბევრად უფრო ადრე შეიქმნა მთელი ეს პრობლემები. ნაციონალური მოძრაობის დროინდელ, თქვათ, ძალოვანი სტრუქტურების მოღვაწეობაზე ორ რამეს ვიტყვი ზუსტად წამებში და დავამთავრებ ამით, რომ ერთი ძალიან სერიოზული გარღვევა მოხერხდა ორგანიზებული დანაშაულის, არასახელმწიფოებრივი, მაგრამ სახელმწიფოზე გავლენიანი ხშირ შემთხვევაში დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლაში, მაგრამ ვერ მოხერხდა იმის გამორიცხვა, რომ აი ამ მებრძოლებს ძალაუფლების გადამეტების ცდუნება და შესაძლებლობები არ გასჩენოდათ. Ეხლა ამოცანა ეს დგას. შევინარჩუნოთ წარმატება კრიმინალთან ბრძოლაში და აქაც არის პრობლემები, იგივე ლავასოღლის ისტორია, ბათუმის საბაჟოზე ისტორია, ეს აჩვენებს, რომ ორგანიზებული დანაშაული ბევრად უფრო თავისუფლად სუნთქავს ქვეყანაში, ვიდრე უნდა სუნთქავდეს. და ეს პრობლემაა. და მეორეს მხრივ, როგორ ავირიდოთ თავი ამ ძალოვანი სტრუქტურების წარმოადგენელთა პოლიტიზაციისაგან. ისე ვიმეორებ, აქ გაყოფა, არ გაყოფა ამოცანას არ წყვეტს. ეს შეიძლება უწოდოთ მონსტრიან, დინოზავრიან რაღაცა, მაგრამ აბსოლუტურად შესაძლებელი იქნებოდა ჩვენ დროინდელი კუდი თუ დღევანდელი სუსი ყოფილიყო ერთი სტრუქტურის ქვეშ, მაგრამ ისეთნაირად დაალაგებულიყო სტრუქტურის მართვა, რომ ადამიანის უფლებების დარღვევის პრობლემატიკა ბევრად უფრო შემცირებული ყოფილიყო. თუ კი იქნებოდა, თქვა, საშინაო საქმეთა სამინისტროს დაქვემდებარებაში. ქონდათ თქვენ ალტერნატიული წინადადებები, ბატონ დავით? აქეთ მიდიოდა საქმე, მაგრამ ბევრი პრობლემა გაჩნდა. ანუ ჩვენ დროს დღევანდელს მეუბნებით, ხო? დღევანდელს გეუბნებით. ისევ ვიმეორებ, დაუბრუნდები აი გედევანის არგუმენტს, რომ თავისთავად ორი სტრუქტურის არსებობაო, ასე თქვა მან, ხო? მეტ სისტემურ გარანტიას იძლევა, რომ შეიძლება, ასე ვთქვათ, არც ერთმა ზედმეტი არ მოინდომოს. ესე იგი, ჩვენ ასეთი არგუმენტით აპრიორი უშვებთ, რომ ორივეს ძალოვანი სტრუქტურა, ვის ხელშიც არის სისხლის სამართლებრივი დევნა. იარაღი, სპეცსაშუალებები, სპეცნაწილები, ქვედანაყოფები, მოსმენები. Აპრიორი უშვებთ, რომ ისინი შეიძლება ამ ყველაფერს იყენებდნენ არა დემოკრატიული პრინციპებისათვის, არამედ რაღაცა თვითმიზნურად და მოდი ერთმანეთი დააბალანსონ. ეს უკვე ახალი ტრაგედიაა ქვეყანაში, თუ კი ორ ასეთ სტრუქტურას უშვებთ და იმის იმედი გვაქვს, რომ ეს ერთმანეთს როგორმე დააბალანსებენ, ეს გავიარეთ. და ძალიან ცუდად დამთავრდა ეს ბალანსები 90-იან წლების დასაწყისში და მერეც გრძელდებოდა. სხვა მექანიზმები არის საჭირო, გედი მე მგონია და ამაზე ვიფიქროთ, საპარლამენტო კონტროლის მექანიზმებზე და იმაზე, რომ ამ სტრუქტურების თუ სტრუქტურების როგორც გენებოთ ხელმძღვანელები არ იყვნენ მაქსიმალურად ასე ვთქვათ პოლიტიკური ლოიალურობით შებოჭილები. An ყოველ შემთხვევაში ისინი ხო არიან თქვენი ალტერნატიული წინადადებები, რაც ან გაითვალისწინა, ან არ გაითვალისწინა, თუნდაც უმრავლესობა. Ამ კანონპროექტში ჩვენი წინადადება იყო, რომ ეს გადადებულიყო ეს პროცესი. Გამართულიყო, არ ვიცი, რამდენიმე ღია სემინარი უცხოელების მონაწილეობით. გველაპარაკე იმაზე, რას ნიშნავს, თქვა, საპარლამენტო კონტროლი სპეცსამსახურებზე. Არის თქვა ევროპის საბჭოს სპეციალური რეზოლუციები არსებობს ამაზე თქვა გადადებული მონიტორინგი რას ნიშნავს იმიტომ რომ სპეცოპერაციას პირდაპირ ვერ ჩაერთვება დეპუტატი დობის ჯგუფსაც არა აქვს ესეთი ფუნქციები მაგრამ რა გარანტია უნდა გქონდეს რომ სპეცოპერაცია არ არის რაღაცა თავის თავში კრიმინალის მატარებელი ხო რაღაცა დათქმული ვადის მერე ყველაფერი უნდა იხსნებოდეს განდობილი დეპუტატებისათვის. Აი ამ მექანიზმებზე უნდა გველაპარაკა. ესე უცებ, აი სასტრაფოთ ამ კანონპროექტში ამ ყველაფრის შეტანა შეუძლებელი იქნებოდა. ამიტომ ვიღებთ ჩვენ ახლა დიდი ალბათობით უკვე არა ერთ, არამედ ორ ინსტიტუტს, რომელსაც თქვათ პოლიტიკური აფილიაციები, პოლიტიკური ლოიალობა უფრო ძლიერად ექნება განვითარებული და რისკი შეიძლება გაჩნდეს თუ კი კონტროლი სუსტია, მათ რო თვითმიზნური მოქმედებებიც ახასიათებდეთ იგივე ეკონომიკას ჩაბმა, რა თუნდა მაგალითად ამ ახალ სამსახურს ეკონომიკური დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლა. Ესეც უწერიათ კანონში. Ხო? და აი ეს რაღაც უსხვა რისკები გაჩნდეს, გაგვახსენოს თარგამაძე ქუთათელაძის თქვათ ტანდემი, ან მანამდე კვირაია გიორგაძის და ასე შემდეგ. და ეს ყველაფერი რო გამოვრიცხოთ, ბევრად უფრო სხვა ტიპის მუშაობა იქნებოდა საჭირო. Ბატონ გედევან, რატომ დაჩქარდა აი ასე არის ხა ისმენთ თქვენს აი ამ შენიშვნებს. მიუხედავთ იმისა, რომ ეს იყო წინა საარჩევნო დაპირება თქვენი გუნდის პირად. Რუსთავისა ბატონ დავით და რატომ არ მოხდა საერთაშორისო დაკავშირებით? მე არ მიგულისხმია ის, რომ ორმა სამსახურმა ერთმანეთის უნდა დააბალანსოს, რომ რაცა თქვათ ვინვის აჯობებს ან ვინვის მოერება ახლა ეს ნამდვილად არ იგულისხმება საუბარი იმაზე რომ ფუნქციონალურად ეს არის ორი სხვადასხვა ფუნქცია რომელიც ძალიან სპეციფიურ ვიწრო კვალიფიკაციას საჭიროებს აი აზროვნებაც იმ ადამიანს რომელიც არის ორიენტირებული შინაგან საქმეების გადაწყვეტაზე და სახელმწიფო უსაფრთხოებაზე იქ მომუშავე გამომძიებელი იქნება თუ ჩინოვნიკი იმას აზროვნება სხვადასხვანაირად უნდა კონდეს ჩამოყალიბებული და ეს ორი სხვადასხვა ფუნქციონალური პროცესია და ამიტომ გონია რომ ვიწრო სპეციალიზაცია ამ ადამიანების და იმაზე ორიენტირება რომ ამ კონკრეტულმა სამსახურმა იცის მისი საქმე რა არის და მეორემაც იცის მისი საქმე რა არის და აკეთებენ ერთმანეთისგან დამოუკიდებლად ეს უფრო სწორია ვიდრე როცა ისინი არიან ერთი ქოლგის ქვეშ ეს მათ უფრო მეტ გადაკვეთას უჩენს ერთმანეთთან და ეს ზოგადად არასწორია, იმიტომ რომ ეს არის ორი სხვადასხვა მიმართულება, რომელიც ავტონომიური, ხო, ამიტომ ბალანსი ამ შემთხვევაში აი ამ კუთხით იგულისხმება, რომ მათი ავტონომიურობა, მათ ვიწრო სპეციალურ საქმიანობას და თუნდაც მენტალობას უნდა განაპირობდეს. თუმცა აქ იყო კონკრეტული საკითხებიც და დასახელებული, რომელთა დაკავშირებითაც აქვს. მოსმენების თემაზე მე ყოველთვის მიმაჩნდა და ეხლაც იგივე პოზიციაზე ვარ, რომ ჩვენ საუბრობთ უკანონო მოსმენებზე, ხო? ვის შეიძლება აწარმოოს უკანონო მოსმენებს? და ამ შემთხვევაში ამბობენ, რომ სწორედ ოპონენტების ნაწილი ამბობს, რომ მიზრდება დასაბუთების გარეშე მოქალაქეებზე თვალთვალის რისკი. დასაბუთებაზე არა საუბარი, უკანონო მოსმენებზე საუბარი. და ბატონ გედევან, პირველ ადგილს მით ეს სიტყვა. არა, მე არ მესმის უბრალოდ არა. უბრალოდ საუბარი როგორც წესი არის, რომ მათ შეუძლიათ ჩვენი მოსმენა უკანონოდ მოსმენა შეუძლიათ, მაგრამ ეს არის კანონის დარღვევა და ამისათვის უნდა დაისაჯო. არავითარ შემთხვევაში სასამართლოს გარეშე მოსმენა არ იქნება კანონიერი, თუ ამას ისინი განახორციელებს, ეს იქნება უკანონო მოსმენა, რომელიც გამოც უნდა დაისაჯო. ახლა თეორიულად დანაშაულის ჩადენა რომ შეიძლება სახელმწიფო მოხელემანს თუნდაც სამართალდამცავმა განახორციელოს ეს ჩვენ ვიცით ამას თეორიულად ვერავინ ვერ გამორიცხავს, მაგრამ მე მიმაჩნია რომ ეს არის გაწერილი და ამის უნდა ისაჯოს. ეს სამსახური ამ რისკებს არ ზრდის? მე არ მიმაჩნია რომ ეს ამ რისკებს ზრდის, იმიტომ რომ საუბარი არის სწორედ აი ამ ფუნქციების სწორ გადანაწილებას და ორი სტრატეგიული მიმართულების ერთმანეთთან გამიჯუნაზე რომ მათ თავიანთი საქმე აკეთონ. და ხა პოლიტიზირება ამათი და მით უმეტეს დაბალანსება გზით რომ თქვათ რაღაცა პოლიტიკურად ისინი არ იყვნენ უმრავლესობაზე დამოკიდებული. მე მიმაჩნია ასეთი სქემა ზოგადად არ არსებობს რომ პოლიტიკური მართველი პოლიტიკური გუნდის მიღმა მოხდეს მსგავსი სამსახურების ფორმირება. ასეთი შეიძლება კითხვა დავსვა გედი მაშინ თუ კი ასეთი მექანიზმი არ არსებობს და გეთანხმები რომ მეთაური ასეთი უწყების დავარქმევთ მას უფროს თუ მინისტრს არის მთავრობის ნაწილი და მას პარლამენტში ამტკიცებენ შესაბამისად რაღაცა ასე ვთქვათ პოლიტიკური სიმპათია ანტიპათიები მას ექნება მაშინ მთელი ეს ისტორია რომ მას დავარქვათ მეთაური მას განუსაზღვროთ სხვა წლების ვალდებულება გამოვყოთ მინისტრებისაგან რა საჭიროა ეს ხო ფასადურია არაფერს ეს არ ფასადური ციტაშია საქმე აი თქვენც როცა თქვათ ხდება ცვლილება მილიციას პოლიციას არქმენ ხო ამას აქ თავისი სიმბოლური მნიშვნელობა ნუ არა ესეთი სიმბოლური არ არის გედი აბსოლუტურად სხვადასხვა მილიცია არის თავიდან ბოლომდე სამგასამხედროებული ტიპის სტრუქტურა, რომელსაც ხელმძღვანელობს ოფიცერი და პოლიცია არის, რომელიც პოლიციურ ფუნქციას ასრულებს, პოლიტიკური ფორმი, რომელიც ახასიათებს სამხედრო ხელმძღვანელობას. ფუნქცია იგივე დაუტოვა. ამ შემთხვევაში მე მეკითხა ფუნქციები იცვლება. რეალურად იმიჯნება ერთმანეთისგან ორი სტრატეგიული მიმართულება, რაც კარგია და სწორია. ახლა რაც შეეხება ქვედა სტრუქტურების დახვეწას, ამაზე შეიძლება კანონპროექტთან მიმართებაში საუბარი. მე მეკითხა ბევრი რამე არის შემოთავაზებული ისეთი, რაც იძლევა იმის გარანტიებს და წინაპირობებს, რომ ესენი იქნება ავტონომიურები და გააკეთებენ თავის საქმეს. ავტონომიურობა ამ შემთხვევაში გასაგებია. ერთმანეთის ფუნქციებიდან ავტონომიურობა. ერთ რაღაცას მინდა პირველ რიგში ხაზი გავუსვა. მე მინდა ძალიან დიდი პატივისცემა გამოვხატო იმ ადამიანების მიმართ, რომელიც წლების განმავლობაში ემსახურებოდნენ ჩვენ ქვეყანას და უსაფრთხოების სამსახურებს მათ შორის, იმიტომ რომ ჩვენს რეგიონში და ჩვენი პრობლემების მქონე ქვეყანაში მათი სამსახური და მათი კეთილსინდისიერი სამსახური და ერთგულება ქვეყნისათვის არის უმნიშვნელოვანესი და უმთავრესი. მე მქონდა დასმული შეკითხვა მომხსენებელთან, ბატონ ლევან იზორიასთან, მე კონკრეტ რამდენჯერმე დავაზუსტე ეს საკითხი, იგეგმება თუ არა გარკვეული საკადრო ცვლილებები და რაღაც წმენდასთან იმასთან საქმე ხო არა გვაქვსო, არა გვაქვს მეთქი, არაო, მიპასუხეს და მე აბსოლუტურ უმრავლესობასთან, მათ შორის არის რაღაცა იშვიათი გამონაკლისები, რომელიც საქმიანობასთან დაკავშირებით მე შეიძლება კითხვები მქონდეს, მაგრამ აბსოლუტურ უმრავლესობასთან მინდა ხმა პატივისცემა გავხადო მათ შორის შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებთან, მაგრამ ამათი დამოუკიდებელი ფუნქციონირების უზრუნველყოფელი არ არის ის რომ დღეს უსაფრთხოების სამსახურს დავარქმევთ უსაფრთხოების სამსახურს და პირობითად მოდულის შენობაში რომელიც ყველამ კარგად ვიცით მოდულის შენობას ადმინისტრაციულად მოემსახურება შესყიდვების და სიტყვაზე მატერიალურ-ტექნიკური დეპარტამენტი რომელიც ცალკე ეყოლება ამ სამსახურს და არა შინაგან საქმეთა სამინისტროს აქ არის დამოუკიდებლობა პოლიტიკურ დამოუკიდებლობაზე Როგორ უნდა იყოს უზრუნველყოფილი მაშინ ირაკლი რა არის ჩვენი შემოთავაზება ეს არის მაღალი თანამდებობა რომელიც ირჩევა ყველასგან განსხვავებით გაცილებით უფრო დიდი ვადით ვიდრე ნებისმიერი მინისტრი ან მთავრობა და მას უნდა კონდეს უფრო მეტი ნდობა ვიდრე ერთი პოლიტიკური ძალის ეს არის ჩვენი წარმოდგენა ამ პოლიტიკური კონსენსუსის მიღწევა შესაძლებელია და მე დარწმუნებული ვარ საზოგადოებაში და ჩვენს საზოგადოებაში და ასევე ჩვენს პროფესიონალ პოლიციელებში და უსაფრთხოების სამსახურების ოფიცრებში, რომ არსებობენ ისეთი ადამიანები, რომელთან მიმართ ჩვენ შეიძლება საერთო ნდობა გამოგვეხატა. იმიტომ რომ მაგალითად პირობითად გეტყვით, თქვენი წინასწარმეტი, თავისუფალი დემოკრატები ჩვენ ვიყავით ოპოზიციაში, როდესაც ქალბატონ ნინო გვენეთაძეს ხარი დაუჭირეთ. ანუ ჩვენ არ ვართ ჩასაბრებულის პოზიციიდან, რომ არიქა და არაფერი არ მოგწონს ესენი რასაც აკეთებენ. ეს არ არის. უბრალოდ არის ის, რომ ეს უნდა ყოფილიყო პოლიტიკური ნება, ვინაიდან ეს არის ამდენად გზნობიარე საქმე. და მოდით ესე ვთქვათ, მე არ მინდა კიდევ ერთხელ ასე ვთქვათ, ძალიან ისე გამოვჩნდე, რომ რაღაცა ყველაფერს ვეწინააღმდეგები, მაგრამ არის რამდენიმე პრინციპული თემა, რომელსაც არ შეიძლება რომ ყურადღება არ მევაქციოთ. აი ოდეერები ვიძახით, ეს არის მივედით აუცილებლად. რა არის ეს ოდეერი? ანუ ოდეერების სახეცვლილი და ასე შემდეგ. არაფერი სახეცვლილი არ არის. ზუსტად იგივეა რაც იყო. ოდეერი არის სლენგი. არა, ოდეერი არის სლენგი, ეს არის რუსული სლენგი, რომელიც არის აბრივიატურა და იშიფრება შემდეგნაირად უკაცრავად რუსულისათვის ოფიცერ ძეისტვიშევი რეზერვა. ეს იყო დანერგილი პრაქტიკა, რომელიც მივლინებული იყო კონკრეტულ სამსახურში და რომელიც პრაქტიკულად ახორციელებდა რაღაცა ზედამხედველობით ფუნქციას. ეს არის ის პრაქტიკა, რაც მოყვება, აქამდე მოყვება. დღეს რასაც ვაკეთებთ, რაც პირდაპირ გვიწერია კანონმდებლობაში, რომ ესეთი უსაფრთხოების ოფიცრების, ოდეერს დავარქმევთ, ამას უსუოს დავარქმევთ თუ რასაც არ დავარქმევთ, ესეთი შესაძლებლობა ჩნდება და უფრო მეტიც. რა თქმა უნდა ჩვენ არ ჩამოფრენილი ვართ არც თვარიდან და არ გვიცხოვრია იმაში რა ქვია მაგას ისეთ სახელმწიფოში რომელსაც აბსოლუტურად არანაირი პრობლემა არ ქონია და უსაფრთხოებით გვესმის რომ არსებობს მაღალი რისკის მატარებელი სამსახურები არსებობს მაღალი რისკის მატარებელი ქმედებები და სახელმწიფო პოლიტიკა გასაგებია მაგრამ ამის განსაზღვრა შეიძლება და პარლამენტი იმას უჭერს ხარს რომ მას არ უნდა ეს ფუნქცია როქონდეს და აძლევს მთავრობას თქვენ გემოზე განსაზღვრეთ ვისთან გინდათ ეს უსაფრთხოების ოფიცრები არსებობთ დღეს მთავრობას როცა უნდა მაშინ შეცვლის ამ ნუსხას და როგორც უნდა მაშინ ისე გადააკეთებს აი ეს ის პრობლემაა მოდით რა რეალურად ვილაპარაკოთ თუ საპარლამენტოზე დამხედველობაზე ანუ პრობლემა ეს არის სად უნდა არსებობდეს ესეც მათ შორის პრობლემა არა უნდა არსებობდეს ამაზე საუბარი ზედმეტია და მე დარწმუნებული ვარ უსაფრთხოების სამსახური ამ უსაფრთხოების ოფიცრების გარეშე ძალიან მშვენივრად იმუშავებენ იმიტომ რომ ამათ თუ მივცოთ შესაბამის მატერიალურ ტექნიკურ უზრუნველყოფას ფინანსურ უზრუნველყოფას და უზრუნველყოთ მათ კვალიფიციურ მომზადებას მაგრამ დღეს მთავრობას ვაძლევთ უბრალოდ ყველაფერს ხელში ყველა ბერკეტს ხელში რომ ეს პრაქტიკა გააგრძელოს დღეს პირობითად ადგება პრემიერ-მინისტრი ღარიბაშვილი იტყვის რომ ამდენიმე უწყებაში მჭირდება ხვალადგება და იტყვის რომ არა ამდენში არ ყოფნის უფრო მეჩი მინდა ანუ პარლამენტმა თვითონ თქვა უარი რომ არა მე არ გამსაზღვრავ იმ ნუსხას სახელმწიფო უწყებების რომელიც წარმოადგენს სახელმწიფო უსაფრთხოების პარლამენტის ჩართულობა აუცილებელია ან ეს ერთ-ერთი ელემენტია და სეგმენტია რა აი ისევ კითხვა მაქვს ნუ თუ დავიჯერო რომ გასაგებია რომ უმრავლესობა ძალიან დიდი წარმოდგენის არის თავრობაში რომელიც დღეს ხელისუფლებაში არის მაგრამ დავიჯერო 18 კაცზე ნაკლებად შეუძლია 76 კაცს მოიფიქროს ის ნუსხა რომელი ნუსხაშიც უნდა იყოს ეგრეთ წოდებული უსაფრთხოების ოფიცრები აი ეს არის განწყობა ეს არის დაკვეთა რომელიც მოვიდა თავრობამ და უმრავლესობამ ხელი აუწია ბატონ გედი ხო მე მადლობელი ვარ ეგრეს რომ იმ ნაწილში რომ ოდეერი ცვლება ოფიცრით და რომ ეს უნდა იყოს ამ ეს რომ სადაო არ არის და ამაზეც ავდაოთ ეს ამას ყველა ხვდებით რომ სახელმწიფოს აქვს თავისი გარკვეული მიმართულებები რისკებსაც აფეთქებსაც გაამახვილა ირაკლიმ ყურადღება. ასე ვთქვათ, სამართლებრივი რაღაცა ფორმის შეძენა ხდება ესეც სწორია, იმიტომ რომ აქამდე იყო ფაქტობრივად აცა ისეთი მოვლენა რომელსაც უფრო არაოფიციალური ხასიათი ჰქონდა და ეს არ იყო გაწერილი და გაცილებით უკეთეს როცა ეს სამართლებრივად ფიქსირდება და უნდა გადაწყვეტინო გედი აქ Absolutely, არაფერი არ არის სამართლებრივად გაწერილი და გულწრფელად გეტყვი, არც შენ, არც მე და არც არავის აქ ხდომს, არავის არა აქვს წარმოდგენა როგორი ექნება მისი უფლებამოსილები, იმიტომ რომ ეს უფლება მივეცით ჩვენ თავრობას. ირაკლი ღარიბაშვილი როგორცაც მოიფიქრებს, ეგეთი უფლებამოსილება ექნება. მოგვეწონება ეს მე თუ არ მოგვეწონება, გვიანი იქნება. პასუხებინოთ ბატონო გედევან. მე მიმეჩნია რომ სამართლებრივად ფიქსირდება, რასთან გვაქვს საქმე ინსტიტუციონალურად, რაზეა საუბარი ამ ოფიცრის სახით რა ჩნდება ამაზე არის საუბარი და ხა რაც შეეხება ამას ღარიბაშვილი გადაწყვიტავს თუ უმრავლესობა ხა მე ჩემი პოზიცია მაქვს ყოველგვარი უმრავლესობა არა პარლამენტს გულისხმობს შემთხვევაში აა ხა პარლამენტში ვიღაცა გადაწყვიტავს მაგას ხო ნუ ეგ არის დემოკრატიის პრინციპი ეგ არის გედი რეალურად პარლამენტი არსებობს იმისთვის რომ ხელისუფლებაზე კონდეს სამოქალაქო კონტროლი და შენ იყო განგარიშვალდებული შენ ამოჩევ და თავისი სპეციფიკური ფუნქციები და თუ ჩვენ თანხდებით იმაზე რომ ჩვენ შეიძლება ჩავთვალოთ რომ ეს მისი ფუნქციაა და არა ჩვენი. ამით მე რაც ჩემ უფლებებს კი არ ზღუდავ, მე მგონია რომ ეს მისი გასაკეთებელია, მისი გასაზრდელია. ეს არის სწორედ ის სფერო რომელიც უნდა განსაზღვროს თავი. ვერ დაგეთანხმები მაგას. არა, მე ხوار გეუბნები და ამეთანხმებით, მე შემასვამებ და არა, საზოგადოებას მეც მინდა ჩემი აზრი უთხრა, იმიტომ რომ ზუსტად მაგას უნდა მივხვდეთ, რომ პარლამენტი გაცილებით უფრო ანგარიშვალდებული ვარ საზოგადოების წინაშე, გაცილებით უფრო დიდი მანდატი გვაქვს საზოგადოების წინაშე და ჩვენ უნდა უზრუნველყოთ თავრობაზე კონტროლი. ამ თემის განხილვა უფრო პოლიტიკურ ხასიათს მიიღებს, როცა პარლამენტში გამოვა ეს თემა. ჩვენ გვინდა რომ ეს იყოს აღსრულების თემა და არა პოლიტიკური დებატების თემა. ყველაფერი ვერ იქნება პოლიტიკური დებატების თემა. არის რაღაცა სფეროები, რაც არის აღმასრულებელი ხელისუფლების გასაკეთებლად და უსაფრთხოების ოფიცერი უნდა იყოს თუ არა. კითხვა მაქვს კონკრეტული. ახლა ჩემი აზრი გაინტერესებს. უნდა იყოს? კი, მე მეჩვენე უნდა. მე რო ვიყო პრემიერი დანიშნა. განათლების სამინისტროში? მე შეიძლება ეხაც დავნიშნო. კაი, მაშინ სამინისტრო მითხარი, რომელშიც არ უნდა იყოს. იცით რა, მე ხა მთის სამინისტრო მარჩელობას ნუ დავიწყოთ. არა, შეხედულება მაინტერესებს. ჩემი აზრით თუ გადას გითხარ რომ არა, რომელ სამინისტროში არ უნდა იყოს, მითხარ. არა, მე მაგალითად ამ ფუნქციას და ამჟამინდებულმა თავისუფალმა დემოკრატებმა მართლა ასე ვთქვათ მონოპოლიზაცია. არა და ძალიან საინტერესოა ნაციონალური მოძრაობის აზრი ამ თემაზე. ოდეერებს რაც შეეხება. არ შემილია საკადრო პოლიტიკა ახსენა ირაკლიმ და არ თქვა რომ საკადრო პოლიტიკაში მიკერძოება არის იყო მთელი რიგი ადამიანები არიან პატიმრები დღეს, სხვები არიან გათავისუფლებული. ეს არის ადამიანის უფლებების პრობლემა, იმიტომ რომ მიმაჩნია რომ მათ მიმართ დაწყებული მერაბიშვილიდან დამთავრებული შამათავათი და სხვებით დაირღვა სამართლიანი ობიექტური სასამართლოს უფლება, მაგრამ ამაზე ძალიან მალე სტრასბურგში იქნება საუბარი და დაველოდებით ყველანი ერთად. Ამავე დროს ძალიან ბევრი ადამიანი გაშვებული იყო სამსახურიდან, მხოლოდ იმიტომ, რომ მათ შეიძლება რაღაცა, ასე თქვა, წინახელისუფლებას მიმართ სიმპათიები ქონოდათ. Ამით დაზარალდა ქვეყნის უსაფრთხოება, სამართალდაცვის სისტემა. ეს სერიოზული პრობლემაა. Მომავალში როგორი იქნება საკადრო პოლიტიკა? Ამაზე რაიმე ცხადი, დეტალური კონცეფცია ჩვენ არ გვსმენია და ეს ეჭვს მიტოვებს, რომ ისევ იქნება, თქვა, პოლიტიკური, ასე თქვა, სიმპათია, ანტიპათიების მიხედვით ადამიანების, ოფიცრების აყვანა და ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ტკივნეული ამბავი. ამას სჭირდება, რა თქმა უნდა. არა, გულისხმობ ზოგადად ოპერატიულ მუშაკებს. Ამას როგორ გააკონტროლებს პარლამენტი? Არანაირი მექანიზმი არ აქვს. Უმრავლესობას რომ გქონდეს ნება, აი მექანიზმები არ არსებობს. Რანაირად ჩაერიოს საკადრო პოლიტიკაში, ხო? Თვითონ როგორი აქვს საკადრო პოლიტიკა? Ну ახლა ლაპარაკებია ისევ და ისევ კეთილი სურვილებია, რომ აი საჯარო სამსახურის რეფორმა, რაღაცა. მაგრამ აი ამაზე მეტი იყო სამუშაო და არა იმაზე გავყოთ თუ არ გავყოთ. ესეთი რაც შეეხება ეგრეთ წოდებულ ოდეერებს, ანუ უსაფრთხოების სამსახურის წარმომადგენლებს სხვა უწყებებში. Კანონმა ეს განმარტა, მაგრამ განმარტა ისეთნაერად, რომ ნუ რაღაც არა იმიტომ, რომ თქვა ირაკლი ოპოზიციაში გადავიდა და ესტონიის თქვა სამაგრი ძალიან ცუდად არის დამაგრებული და გედი დარჩა უმრავლესობაში. ესე დავიჭირთო შეიძლება. Უბრალოდ ასე ჩანს, რომ კანონში ნათქვამია, რომ ის სუბიექტები, რომლებშიც ეს საჭიროა, ისინი იქნებიან, თქვათ, აი ამ სპეციალურ ურთიერთობებში უსაფრთხოების სამსახურთან, ეს ურთიერთობები იქნება საიდუმლოდ გაწერილი. Აი ამით უკვე ყველაფერი ნათქვამია, ეს არ არის გედი რაღაცა, ასე თქვა, დაკონკრეტება და სამართლებრივი ჩარჩოს გაკეთება. ეს ძალიან დიდ ბუნდოვანებებს იწვევს. ამიტომ ვსვავდით კითხვებს დებატების დროს, რომ თქვათ, ისეთ უწყებებს, როგორც არის ტელევიზია, მათ შორის კერძო ტელევიზიები ეხება ისინი არ იგულისხმებიან ამ სუბიექტებს თუ არ იგულისხმებიან ვერ მიიღებთ ამას მთავრობა გაწერს და განმარტავს ანუ ის რაც თქვათ ირაკლი მილაპარაკა ეს მთავრობის დისკრეცია ხდება ბევრად უმჯობესი იქნებოდა თქმულიყო გაკეთებულიყო ჩამონათვალი რა არის ესეთი ობიექტები თუ სამართლებრივი სუბიექტები თქვათ ჰესები იყო ნახსენები ვეთანხმები ჰესში უნდა იყოს ვიღაცა, ვინც სპეციალისტია უსაფრთხოების საკითხების, მათ შორის სპეცსამსახურებიდან, რომ რაღაც დივერსიას არ კონდეს ადგილი. მაგრამ აი თქვენთან რატო უნდა იყოს? Აი ამაზე მაგას სხვა რაღაცას გეტყვი, ეგეთ ობიექტებში საერთოდ იმპლიკაცია. მაგას რეპლიკას შეტყვი რა, იცით რა, მე ხა ამაზე ჩემი აზრი მაგ და არავის, ასე ვთქვათ, საწინააღმდეგოდ არ ვამბობ ამას. მე მიმეჩნია, რომ არის რაღაცა სფეროები, რაც უნდა იყოს აღმასრულებელი ხელისუფლების პოლიტიკის ნაწილი, კარგად უნდა გაანალიზოს მან სად არის საფრთხეები და სად არის პრობლემები და ეს არ უნდა გადავიდეს პოლიტიკური დებატების ჭრილში. ეს იქნება ნაციონალური მოძრაობა ხელისუფლებაში, მოქალაქეთა კავშირი, ქართული ოცნება თუ თავისუფალი დემოკრატები. ეს არის ის თემა, რაზეც ჩვენ უნდა გქონდეს საერთო კონსენსუსი და ვიცოდეთ, რომ ეს არის ხელისუფლებისათვის უსაფრთხოების სფერო ეს არის ქვეყნის უსაფრთხოება და ამ ეს არ უნდა გახდეს პოლიტიკური დებატების ნაწილი და ხა თუ ჩვენ ყველაფერს გაწამოვეთ პარლამენტში და ვაქცევთ პოლიტიკური წინააღმდეგობის საგნად ეს ყოველთვის ამ უსაფრთხო ეს გახდეს პოლიტიკური ვაჭრობის საგანი ეს სხვანაირი პოლიტიკური კონიუნქტურით ამ თემებზე საუბრის საგანი და პოლიტიკური ვაჭრობის და ამ პოლიტიკური დებატების მიღმა რაღაც კონკრეტული თემები ხომ არსებობს არის რაღაცა რაც მართლა არის სახელმწიფო უსაფრთხოების თემა და უნდა იყოს აღმასრულებელი ხელისუფლების და არ უნდა იყოს ისეთი პოლიტიკური წინააღმდეგობის საგანი, რაც დაასუსტებს სახელმწიფოს ამ მიმართულებებს და მე მიმაჩნია, რომ ესეთ რაღაცებზე ჩვენ უნდა თანხმდებოდეთ. მოდით ახლა ზღვარს ნუ გავავლებთ იმაზე, რომ ვიღაცა არის სახელმწიფო უსაფრთხოების მომხრე და ვიღაცა არ არის სახელმწიფო უსაფრთხოების მომხრე, ნამდვილად ეს ისე არ არის. მე მიმუშავია ისეთ სტრუქტურებში, რომელიცაც უშუალო დამოკიდებულება ქონდა ამასთან და ძალიან კარგად მესმის ეს ყველაფერი. მაგრამ ამავდროულად მინდა ერთ რაღაცას ხაზი გავუსვა. როდესაც ჩვენ საუბრობთ ამ ყველაფერზე ეს არ არის რაღაცა ჰაერიდან მოტანილი სიტყვები ან რაღაცა ისე ჩვენ დაგვესიზმრა და ესე მოგვინდა. ეს არის პრაქტიკა, რომელიც არსებობს. და ზუსტად ამ პრაქტიკით ევროპაში არსებობს. და ზუსტად ამ პრაქტიკით ხელმძღვანელობდა ქართული ოცნების კოალიცია, როდესაც 2012 წელს დავწერეთ და ესეთი რაღაცა გვიწერია იმაში პროგრამაში. მე 18 გვერდით პირველი აბზაცი მინდა დავუგებ ბოლოს წინადადება. თქვენ ისევ ამ პროგრამით ხელმძღვანელობთ? რა თქმა უნდა, მე ამ პროგრამის ერთგული ვჩები, იმიტომ რომ ამ პროგრამაში ძალიან ბევრი დრო და საათი მაქვს დახარჯული. იმისთვის რომ ეს პროგრამა ესეთი შემდგარი იყო და იმისთვის რომ ამით წარდგენილიყავით ჩვენი საზოგადოების წინაშე. Ამ სამსახურის საქმიანობა უნდა იყოს საიდუმლო ინფორმაციის მოძიება, ანალიზი, სისტემატიზაცია და მისი რეალიზაცია. Აქ არ არის დევნაზე საუბარი და ბევრ სხვა რაღაცაზე. Უბრუნდები ისევ სახელმწიფო უსაფრთხოებას. Რა თქმა უნდა, არსებობს ეს სფეროები, მაგრამ ამის რეგლამენტაცია აუცილებელია. Აუცილებელია გარკვეული ფართო ჩარჩოების უზრუნველყოფაც კი, რომ ვიღაცას კონდეს იმის წარმოქმნა თუ რას და როგორ გააკეთებს ეს ყველაფერი. მე მესმის, რომ ირაკლი ჩიქოვანს, როგორც მოქალაქეს, ან თუნდაც ირაკლი ჩიქოვანს, როგორც პარლამენტის წევრს, ვერ ექნება აბსოლუტური და სრულფასოვანი წვდომა იმ საქმიანობაზე, რა საქმიანობასაც ახორციელებს უსაფრთხოების სამსახური. Მაგრამ მე, როგორც მოქალაქემ და როგორც პარლამენტის წევრმაც, უნდა ვიცოდე, რომ ეს ადამიანები აი ამ ჩარჩოებში მოქმედებენ, იმიტომ რომ ხვალდაზე გამ ადამიანებს მოვკითხო, რა არის თქვენი უშუალო უფლებამოსილება? Კარგით, გავიგე. და ბოლო შეკითხვა მექნება ბატონ დავითისგან დავიწყებ. დღესაც იყო შეხვედრა პრეზიდენტთან ამ თემაზე, არასამთავრობო ორგანიზაციებსაც, როგორც თქვენ ოპოზიციას აქვთ არაერთი შენიშვნა. როგორ ფიქრობთ თქვენ, ელით რომ შესაძლოა ვეტოს უფლება გამოიყენოს პრეზიდენტმა? ვერ გეტყვით ახლა არ შემიძლია სპეკულაცია, მაგრამ კარგია რომ პრეზიდენტის ინსტიტუტი გაიხსენეთ კონსტიტუციით. მას თავდაცვასთან ერთად უსაფრთხოების საკითხებიც ეხება და კონსტიტუციის სულისკვეთება. ისეთია, რომ ეს ორი არ არის მთლად მკაფიოდ გამიჯნული, ანუ როდესაც საუბარია პრეზიდენტთან უშროების საბჭოს არსებობაზე, ეს რაღაცა სერიოზულს გულისხმობს. ამიტომ კარგი იქნებოდა და კიდევ ერთი მექანიზმი იქნებოდა, ასეთი ტიპის სამსახური თუ კი და კანონდება და ადგინდება და ნუ ხედავთ რომ ეს არის უმრავლესობის ნება და ოპოზიცია ვერაფერს ვერ ვცვლით ხმების ნაკლებობისა და გამო პრეზიდენტის ჩართულობა იყოს ამაში თუ რამე გარანტიები გვინდა თქვა ნაკლები პოლიტიზაციის თვალსაზრისით პრეზიდენტის ინსტიტუტი შეიძლება აი დამაბალანსებელი ყოფილიყო რაზეც ბატონი გედი საუბრობს თქვენი აზრით და ბოლოს ბატონი გედევანი ჩემი აზრი ესეთია ბოლო დროის პრაქტიკამ გვაჩვენა რომ პრეზიდენტის ინსტიტუტის სერიოზული რეფორმა მოხდა და ის იმ უფლებამოსილებებს, რა უფლებამოსილებებსაც ახორციელებს საქართველოს პრეზიდენტი, საბედნიეროდ ეს ხდება მაქსიმალური ჩართულობით. და ეს ხდება საზოგადოების სხვადასხვა სეგმენტის წარმომადგენლის ჩართულობით. ეს იქნება არასამთავრობო სექტორი, პოლიტიკური სექტორი თუ ნებისმიერი სხვა აქტორი, რომელსაც გარკვეული უფლებამოსილება აქვს ამ თუ იმ თემასთან მიმართებაში. ასე რომ ეს აბსოლუტურად მისაღები პრაქტიკაც არის და არის ქვეყნებში, რომ სადაც უმაღლესი თანამდებობის პირი მონაწილეობს ამ უმაღლესი სახელმწიფოს თანამდებობის პირი მონაწილეობს ამ ყველაფერში, თუმცა ჩვენს ქვეყანაში ეს განსხვავება აქვს, ვინ არის უმაღლესი სახელმწიფო თანამდებობის პირი, მაგრამ ჩემ შემთხვევაში ჩემთვის საგულისხმო არის ის კონსტიტუცია, რომელიც პრეზიდენტმა გვაჩუქა და მამაზე ქილიკით საუბრობდნენ და იმ კონსტიტუციაში პირდაპირ წერია, სახელმწიფოს მეთაური არის საქართველოს პრეზიდენტი. ასე რომ ამ კანონს ძალიან ბევრი აქვს ჯერ კიდევ იმისათვის, რომ დაუძახოთ სრულყოფილი რეფორმა. და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ამას აღიარებს თვითონ ხელისუფლება საკუთარ გამონათქვამში, რომ ეს არის პირველი ნაბიჯები და პირველი ნაბიჯები ეს არის საკმაოდ მცირე ხოხვა მინდა. ბატონ გედევან, თქვენ თუ ელით რომ პრეზიდენტი საკუთარ შენიშვნებს წარმოგიდგენთ და ვეტოს უფლებას გამოიყენებს. ეცით რა არის ახლა ჩვენ გვაქვს ჩვენი პოზიცია და პრეზიდენტის ვეტოს შესაძლებლობების მიმართ მე ზოგადად ვეტოს მიმართ მაგ ძალიან სკეპტიკური დამოკიდებულება და მიმაჩნია რომ ინგლისის მეფესაც აქვს ვეტოს უფლება, მაგრამ მეფეს აქვს ზოგადად ინსტიტუციას აქვს უფლება და არა ქალსან კაცს. ხო და შესაბამისად ის ვეტო რამოდენიმე საუკუნე არ გამოყენებულა ახლა საკანონმდებლო ფუნქცია ქვეყანაში აქვს პარლამენტს და ჩვენ თუ ვიღებთ გადაწყვეტილებას რომ ეს გადაწყვეტილება უნდა მივიღოთ ჩვენ არც ვეტოს არ უნდა მივაქციოთ და ვეტო უბრალოდ ზრდის პოლიტიკური კონსენსუსის თამასას თუ ჩვენ გვაქვს ეს გადაწყვეტილება ეს არის ფორმალობა რომელიც ალბათ უნდა იყოს დაძლეული ჩვენი მხრიდან და დედოფლისგან განსხვავებით თუ მეფისგან პრეზიდენტი საყოველთაო სახალხო არჩევის გზით მოვიდა. მართალია თქვენი კოალიციის წევრი. ის მირონცხებული შეიძლება. მეჭაური იძახის რომ ერთი კაცის არჩეულიაო და დაავიწყდა საარჩევნო პროცესი, მაგრამ არა, ამ შემთხვევაში მე ვეტოს ინსტიტუტზე საუბრობ და არა იმაზე, ვინ რამდენი კაცის არჩეულია. ცოტა განსხვავდება ჩვენი პარლამენტის ინგლისის პარლამენტისგან ალბათ. მე უბრალოდ დავასრულებ ჩემ პოზიციას, მიმაჩნია რომ დაწყებული რეფორმა ეს არის პოზიტიური რეფორმა, ის რომ კრიტიკის და განსხვავებული პოზიციების ფონზე მიდის ეს რეფორმა ჩვენთვის სიახლე არ არის, მაგრამ პრაქტიკულად ყველა რეფორმა რომელიც ქართულ მოწინააღმდეგეობამ დაიწყო ამ ფონზე მიდიოდა და მე მიმაჩნია რომ დამაჯერებელი თუ არადამაჯერებელი ნაბიჯებიც იდგმება ამ მიმართულებით ეს იმ შედეგს გამოიღებს რაც ყველა ნახოთ ჩვენთაგანს მათ შორის ჩემ ოპონენტებსაც დადებით განწყობაზე დააყენებს. ნახოთ ძალიან დიდი მადლობა მე თქვენ გემშვიდობებით ბატონებო თუმცა ამ თემაზე საუბარს უკვე რეკლამის შემდეგ განვაგრძობთ და განვაგრძობთ შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილესთან ლევან იზორიასთან აუცილებლად დაგველოდეთ რამდენიმე წუთში ვიქნებით თქვენთან ერთად. Ჩოკლავ პირდაპირ ეთერში ვარ შინაგან საქმეთა სამინისტროს რეფორმა და მისი დადებითი და უარყოფითი მხარეები მინისტრის მოადგილე ლევან იზორიასთან განვაგრძობთ უკვე საუბარს ბატონო ლევან მოგესალმებით მადლობა რომ მოხვედით ჩემთან სტუდიაში უსმენდით თქვენ აგრძანდებოდით ოპოზიციის შენიშვნებს და ეს არა მარტო ამ სტუდიაში გაქვთ მოსმენილი დარწმუნებული ვარ პარლამენტშიც ძალიან განხილვების დროსაც ბევრი შენიშვნა მოისმინეთ და კრიტიკა დეპუტატების მხრიდან და არა მარტო დეპუტატების მხრიდან არამედ არასამთავრობო ორგანიზაციებსაც აქვთ ამ თემასთან დაკავშირებით შენიშვნები. Თქვენ ამბობთ, რომ შენიშვნების ნაწილი არის გათვალისწინებული, თუმცა ამ ცვლილებებს მაინც უწოდებენ უფრო რაღაც ტექნიკურს და ფასადურს და არა რეალურ რეფორმას და გავაგზავნებ ისევ თქვენ ამთქვამს, რომ გაითვალისწინეთ გარკვეულწილად შენიშვნები, თუმცა პრეზიდენტის ადმინისტრაციაში დღეს გამართულ შეხვედრაზე ამაზე იყო ძალიან ბევრი საუბარი. რატომ არ შეიძლებოდა რომ აი ეს შენიშვნები იგივე რაც აქ გამოთქვეს დეპუტატებმა რაც გამოთქვა არასამთავრობოების მხრიდან ასახულიყო აი ამ კანონპროექტში კი ბატონო მოდით ასე ვთქვათ რომ სადაც იყო საგნობრივი დისკუსია სადაც იყო შენიშვნები უშუალოდ გარკვეულ უფლებამოსილებებთან დაკავშირებით იქნა გათვალისწინებული მაგრამ არის შენიშვნები რომელსაც მე პირადად საფუძვლის გარეშე ვთვლი და რა მხოლოდ მე არამედ უმრავლესობა ასეთი შენიშვნები იყო საუბარი მეტი გამჭვირვალობის უზრუნველყოფა საპარლამენტო კონტროლის თაობაზე იყო მოსმენების თემაზე ამაზე ჩვენ აუცილებლად ეტაპობრივად უნდა ვისაუბროთ მოდი პირველი ასეთი კონტრარგუმენტი და ფუნქციების უფრო მკვეთრი გამიჯდა რა თქმა უნდა პირველი კონტრარგუმენტი იყო ის რომ თითქოს და არის ტექნიკური გაყოფა და არსებითად არაფერი არ იცვლება არადა სრულად საწინააღმდეგოსთან გვაქვს საქმე, ყალიბდება ახალი ინსტიტუცია და შესაბამისად, როდესაც ჩვენ ბევრს საუბრობთ დემოკრატიაზე და ინსტიტუციონალურ მოწყობაზე, სახელმწიფოსი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სფერო, ამ ასეთი ტიპის სახელმწიფოსი გახლავთ უსაფრთხოების სფეროს სექტორის ინსტიტუციონალური მოწყობა, ისე რომ იყოს გამჭვირვალე, საზოგადოების მაღალი ნდობით სარგებლობდეს და ანგარიშვალდებულების და პასუხისმგებლობის მაღალი ხარისხი გააჩნდეს. და მოდით კონკრეტული არგუმენტებით, იმიტომ აქ მე უფრო პოლიტიკურ განცხადებებს ვისმენდი ვიდრე საგნობრივ არგუმენტებს და მოდით პირველად არგუმენტებს მოგაწვდით ახლა თუ რატომ არის არსებითი და ინსტიტუტი რა თვალდება. არის თუ არა ის რეალურად გამჭვირვალე, არის რა ამასაც ბუნებრივია მოგახსენეთ. პირველი აქ ითქვა რომ განსხვავება არაფერი არ არის მთავრობაზე იქნება დამოკიდებული და იგივე პოლიტიკური კონიუნქტურით იქნება ნაკარნახები თითქოს და ამ სამსახურის საქმიანობა. არადა ყალიბდება ინსტიტუტი რომელიც არის დეპოლიტიზების ძალიან მაღალი ხარისხით, პროფესიული ნიშნით და რატომ? ამ სამსახურის ხელმძღვანელი არ იქნება მთავრობის წევრი. განსხვავებით ეგრეთ წოდებული უშიშროების სამინისტროსგან ანუ საბჭოური მოდელისგან ეს არის წმინდა წყლის ევროპული ანუ ცივილიზებული მოდელი უსაფრთხოების არქიტექტურისა ინსტიტუციონალურ თვალსაზრისით მისი უფლებამოსილების ვადა არ იქნება საარჩევნო უფლებამოსილების ვადასთან დაკავშირებული იქნება ეს პრეზიდენტის პარლამენტის თუ მთავრობის ის რომ არ იქნება მთავრობის წევრი ეს მის პოლიტიზირებულობას გამორიცხავს ამ შემთხვევაში იმიტომ რომ ის იქნება მართველი გუნდის მიერ ხო მოდით ახლა გეტყვით იმიტომ რომ ის ინიშნება 6 წლით, იმიტომ რომ ის არ არის პოლიტიკური თანამდებობის პირი, არამედ პროფესიული ნიშნით, მაშინ მე კონტრარგუმენტს გეტყვით. ასე უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარეც, მოსამართლეებიც, გარკვეული ორგანოსგან ინიშნებიან, ვიღაც წარადგენს და შემდეგ ვიღაცა ირჩევს. წინააღმდეგ შემთხვევაში ამ ხელისუფლების შტოების ჩართულობის გარეშე ინსტიტუტები ვერ იარსებებს. აქედან გამომდინარე ის რომ წარადგენს აღმასრულებელი ხელისუფლების ხელმძღვანელი არ ნიშნავს მასზე დამოკიდებულებას იმიტომ რომ ინსტიტუციონალურად ის არის აღმასრულებელი ხელისუფლების დაწესებულება ეს სამსახური, ამიტომ კონსტიტუციური ლოგიკიდან გამომდინარე უნდა წარადგინოს სწორედ ამ ხელისუფლების შტოს ხელმძღვანელმა, ამ შემთხვევაში მთავრობის მეთაურმა, ხოლო თანამონაწილე მის არჩევაში, უფრო სწორედ დანიშნაში ხდება პარლამენტი კერძოდ ლეგიტიმაციის მაღალი დონით, სრული შემადგენლობის უმრავლესობით. წარმოიდგინეთ, რომ აქ არის თანამონაწილეობის ძალიან მაღალი ხარისხი, ხელისუფლების ორივე შტოსი უზრუნველყოფილი და ფაქტი იმისა, რომ წარადგენს არ ნიშნავს იმას, რომ პოლიტიკური ზეგავლენის ან თავრობის ზეგავლენის ქვეშ იქნება და მით უფრო კიდევ უფრო ვამყარებ ამას არგუმენტით. აი, რაღაც კეთილნებაზე ვარ დამოკიდებული ბატონ ლევან. მით უფრო ვამყარებ კიდევ ერთხელ იმ არგუმენტით, რომ მისი გადაყენების უფლებამოსილება თავრობის მეთაურს არ ექნება. ერთადერთი უფლებამოსილი იქნება პარლამენტი, იმიტომ რომ პარლამენტის წინაშეა ის პასუხისმგებელი, თავრობის წინაშეც არის ანგარიშვალდებული, მაგრამ დამატებით პასუხისმგებელი და მხოლოდ დასაბუთებულად რასაკვირველია, სრული შემადგენლობის 1/3 ექნება უფლებამოსილება აღძრას უნდობლობის საკითხი და ისევ სრული შემადგენლობის უმრავლესობით მოხდეს მისი გადაყენება. ანუ ეს ინსტიტუციონალური მოწყობა უზრუნველყოფს სწორედ დამოუკიდებლობის მაღალ გარანტიებს. მეცაც გეტყვით. უმეტეს ქვეყნებში, იქნება ეს ამერიკის შეერთებული შტატები თუ ევროკავშირის ქვეყნები, ასეთი სამსახურის ხელმძღვანელი ინიშნება ერთპიროვნულად პრემიერ-მინისტრის მიერ. ანუ არ მონაწილეობს საკანონმდებლო ორგანო, მეტიც მთავრობა, როგორც კოლეგიური ორგანო, აქ კი თანამონაწილეობის არის ძალიან მაღალი ხარისხი, როგორც თავრობის ისეთ თქვენ ახსენეთ. ამ შემთხვევაში მომავალ პარლამენტს, ანუ უკვე სხვა შემადგენლობის პარლამენტს მისი გადაყენება, თქმა უნდა, იმიტომ რომ ის ყოველთვის, ანუ მოგახსენებთ ახლა, ესეც დაკავშირებულია წმინდა წყლის პროფესიულ საქმიანობასთან და არა პოლიტიკურ ნიშანთან, ანუ არავის არ აქვს უფლება პოლიტიკური ნიშნით ხელმძღვანელოს როდესაც მას აკრიტიკებს, არამედ საქმიანი კრიტერიუმები და ეს რას ნიშნავს. კანონში ჩაიწერა, რომ სამსახურის ხელმძღვანელი წელიწადში ერთხელ წარსდგება პარლამენტის წინაშე ანგარიშით და შესაბამისად ანგარიშგების სხვა მექანიზმებიც, რაც გათვალისწინებულია რეგლამენტით, იქნება ეს კომიტეტში დაბარება, უმრავლესობაში თუ უმცირესობაში, იმოქმედებს ასევე ამ სამსახურის უფროსზეც, მის საქმიანობაზე. აქედან გამომდინარე, თუ კრიტიკა მის საქმიანობასთან, მის ანგარიშთან, სწორედ ეს შეიძლება გახდეს საფუძველი უნდობლობის პროცედურების დაწყებისა და არა პოლიტიკური ნიშანი. ამიტომ კანონში ცალსახად წერია, რომ ეს უნდა იყოს დასაბუთებული და არა პოლიტიკურად მოტივირებული. კიდევ ერთი დამატებითი მექანიზმი ამ ინსტიტუციონალური მიუკერძოებლობისა. ეს ერთი თემა, რაც ინსტიტუციონალურ მიუკერძოებლობას ეხება. იყო ასევე შენიშნები, ვთქვათ, იმასთან გამჭვირვალობაზე და კი და ასევე იმასთან დაკავშირებით, რომ შესაძლოა მოხდეს რაღაც ჭარბი ძალაუფლების თავმოყრა ერთუწყებაში და რომ ძალიან ბუნდოვანია ასევე უსაფრთხოებასთან და საიდუმლო საკითხების განსაზღვრა ზოგადად. აი ამ საფრთხეებს თუ ხედავთ თქვენ. მოდით გამჭვირვალობაზე ვისაუბროთ, ესეც ჩემთვის ყოველად მიუღებელი არგუმენტი და რატომ. ზოგადად ეს სექტორი ზოგადად არც ერთი შენიშვნა არ არის და კრიტიკა თქვენთვის მისაღები ბატონ ლევან. ჩემთვის კონცეპტუალური, თორე ის რაც საგნობრივი იყო, თავში აღნიშნე ბევრი იქნა გათვალისწინებული, მაგრამ მე დამისახელით ახლა შეგნებულად წამოვიღე 5 პუნქტი კონცეპტუალური არასამთავრობოების მიერ, რომელიც არის ძალიან არადამაჯერებელი, მე ძალიან სიამოვნებს მათთან თანამშრომლობა, საჯარო დისკუსიაც, იმიტომ რომ არგუმენტებში მყარი ვართ და ჩვენი ეს რეფორმები ემყარება ყოველთვის ამ საერთაშორისო გამოცდილებას და ეს არ არის ვიღაცის ფანტაზიის ნახვი. თუმცა იყო შენიშნა, რომ საერთაშორისო ორგანიზაციებთან არ მოხდა კონსულტაციების გავლა. 1 მაისს ქონდა მათთან და არასამთავრობოებთან კონსულტაცია. ჩვენ შევთავაზეთ ეს კანონპროექტი მათ 2 კვირის თავზე წერილობით მივიღე 6 არასამთავრობო ორგანიზაციისგან, მათ შორის საერთაშორისო ორგანიზაციებისგანაც წერილობითი შენიშვნები და შესაბამისად ეს იყო ფორმატი, სადაც რიგი საკითხებისა იქნა გათვალისწინებული, მაგრამ საკითხები, რომელიც კონცეპტუალურ სიახლეებს უკავშირდება, როგორიც არის ინსტიტუციონალური დამოუკიდებლობა, გამჭვირვალობა, ოდეერების ინსტიტუტის გაუქმება და არსებითად ახალი მოდელის უსაფრთხოების ახალი არქიტექტურის შექმნა, ამაში ნამდვილად ვერავინ ვერ მეტყვის საპირისპიროს, იმიტომ რომ ეს აბსოლუტურად შეესაბამება სტანდარტებს. რაც შეეხება გამჭვირვალობას და გამჭვირვალობა, ეს სამსახური გარკვეული სპეციფიკით ხასიათდება, შესაბამისად მთელ მსოფლიოში მისი კონტროლისთვის გათვალისწინებულია საპარლამენტო კონტროლის მექანიზმი. მეტიც კი ამ პარლამენტსაც არამხოლოდ საქართველოს რეალობაში არის ზოგადად პარლამენტს როგორც ინსტიტუტს შეზღუდული შესაძლებლობა აქვს ამ ინსტიტუტის მიმართ იმიტომ რომ ეს არის უსაფრთხოების თემებთან დაკავშირებული და შესაბამის არსებობს დობის ჯგუფის ინსტიტუტი ანუ შეზღუდულ წრეს აქვს დობა პარლამენტის მიერ მოპოვებული რათა ჩაიხედოს ანუ დობა აქვს მაღალი ხარისხი უსაფრთხოების აი ამ საკითხებში იმიტომ რომ ეს საიდუმლოს თემებთან არის ხშირად დაკავშირებული მაგრამ რაც დღემდე არ არსებობდა დამატებითი მექანიზმები შეიქმნა კონტროლისა სწორედ პარლამენტის მხრიდან, როდესაც პარლამენტს შეუძლია ანგარიში მოისმინოს, აქამდე ეს მექანიზმი საერთოდ არ არსებობდა უსაფრთხოების სექტორთან დაკავშირებით, როდესაც მას შეუძლია ანგარიში არ მოიწონოს, როდესაც მას შეუძლია დასვა საკითხი თანამდებობიდან ამ სამსახურის ხელმძღვანელის გადაყენების, კომიტეტზე დაიბაროს, უმრავლესობა უმცირესობას დაიბაროს, სწორედ უზრუნველყოფს იმ დისკურსს, იმ ფორმატს, კრიტიკისა და თანამონაწილეობის ამ სამსახურისა, ამ კრიტიკის საფუძველზე ამ დისკუსიაში, რომელიც არის საზოგადოების დაკვეთა და მოთხოვნა, იმიტომ რომ საზოგადოებას თავის წარმომადგენელი ხავს პარლამენტის სახით, პარლამენტს კი უფლებამოსილება აქვს გააკონტროლოს სწორედ სპეციფიკურად ეს სამსახური და ეს მექანიზმები რაც ჩამოთვალე არის სტანდარტი რაც მიღებულია დემოკრატიულ სახელმწიფოს უსაფრთხოება და აი მოქალაქეების უფლებები იქნება თანაბრად დაცული აი ამ რეფორმის შედეგად ეს ორივე მიმართულება კი ბატონო აქაც უყურეთ როდესაც არასამთავრობოების კრიტიკას ვისმენთ ხშირად აპელირებენ რომ უფლებების შეზღუდვის რისკი არსებობს და ასე შემდეგ მოდით საზოგადოებას მინდა უთხრა რომ უფლების შეზღუდვა თუ ხორციელდება ხორციელდება ეს მიღებული პრაქტიკა მთელ მსოფლიოში პოტენციური დამნაშავის უფლებების შეზღუდვისთვის, რათა სხვისი თქვენი კანონმორჩილი მოქალაქეების უფლებები იქნეს დაცული. ამიტომ ამ შეზღუდვას სამართლებრივი ენით აქვს სხვების დამცავი მექანიზმი. აუცილებელია უბრალოდ ეს უნდა იყოს დასაბუთებული. დასაბუთებული სწორედ სახელმწიფოს ინტერესებიდან გამომდინარე და დასაბუთებული იმ თვალსაზრისით რომ არ იქნება ზომაზე მეტად სხვისი უფლებები შეზღუდული. ამიტომ ამ სამსახურების როდესაც ანუ აქ ძირითადად აქცენტი არის ფარულ მოსმენებთან დაკავშირებით. ფარულ მოსმენებს რაც შეეხება აქაც ხშირად ისმის კითხვა თუ სად იქნება ეგრეთ წოდებული გასაღები, ანუ ოპერატიულ ტექნიკურ დეპარტამენტი, რომელიც ახორციელებს ტექნიკურად მოსამართლის ბრძანების საფუძველზე ამ ფარული მოსმენების იყო ასეთი შედეგი. აი, ყოველად დაუსაბუთებელია ეს მსჯელობაც და რატომ? იმიტომ რომ საბუთებს აპირისპირო. კი ბატონო, იმიტომ რომ სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსი ცალსახად განსაზღვრავს და ამ მიმართულებით აპირი არ იცვლება. რაც არის დღეს პროცესუალურად უზრუნველყოფილი, კერძოდ თუ რის საფუძველზე შეიძლება ფარული საგამოძიებო მოქმედებები განხორციელდეს, არ იცვლება, იგივე რჩება და შესაბამისად გარე კონტროლის ის მექანიზმები, რომელიც გათვალისწინებულია ეგრეთ წოდებული მეორე გასაღების პრინციპის სახით, ისევ ძალაში რჩება. ასე რომ ესეც პირველი გასაღები სად იქნება ამ უსაფრთხოების სამსახურში? ეს შინაგან საქმეთა სამინისტროს არ იქნება, ეს იქნება როგორც ყველა განვითარებულ ქვეყნებში უსაფრთხოების ბლოკში. შესაბამისად ეს გასაღებიც არის უბრალოდ ევროსაბჭოს ექსპერტის ტერმინი, რომელიც უბრალოდ ყავდა, ნიშნავს რას? ტექნიკურად, როდესაც ამ ოპერატიულ ტექნიკურ დეპარტამენტს აქვს მოსამართლის ნებართვა, იგი ტექნიკურად უზრუნველყოფს ამ ჩართვას და შესაბამისად, მაგრამ ეს ჩართვა ბოლომდე რო იყოს უზრუნველყოფილი, ჭირდება მაკონტროლებლის ამ შემთხვევაში და სწორედ კონტროლის ფუნქცია ამაში გამოიხატება მეორე გასაღებში, რათა განახორციელოს უკვე წვდომა საბოლოო. რატომ ამბობენ მაშინ არასამთავრობოები, რომ უფრო მარტივად მოხდება მიყურადება აი ამ შემთხვევაში, როდესაც ხდება. ახლა უყურეთ ბოლომდე და ახსნათ რაშია საქმე და მაყურებელი ახლა მიხვდება საბოლოოდ რაშია პრობლემა. პრობლემა კი არ არის, უბრალოდ რას იყენებენ საფუძვლად იმისთვის, რომ თითქოს და საფრთხე დაანახონ, რომ ახლა უსაფრთხოების სამსახური მეტი უფლებამოსილებებით იქნება. კერძოდ, ეს დღესაც ასეა და დღე არაფერი არ იცვლება, არსებობს კონდაზვერვითი საქმიანობის შესახებ კანონი, რომელიც თუ არა ელექტრონული საშუალებებით აწარმოებ თვალს, მაშინ არ გჭირდება მოსამართლის ბრძანება, ეს არავითარ კავშირში არ არის მოსმენების თემასთან. ეს უფლებამოსილებები კონდაზვერვის საქმიანობას მანამდეც ჰქონდა ამ ცვლილებამდე და მთელი დაბეჯითებით გეუბნებით, რომ მომავალშიც უნდა ჰქონდეს პროკურორის ნებართვით. და ეს უფლებამოსილებები სწორედ ეხლა მთელს თუ გადახედავთ მსოფლიოს პრაქტიკას, ყველა აქვს უსაფრთხოების სექტორს და შესაბამისად ამაზე აქვს საუბარი და არავითარ მოსმენების თემაზე. ამიტომ ამ ორ თემას ერთმანეთს ნუაღურებთ. ეს მოქმედი კანონმდებლობითაც გათვალისწინებული იყო, არაფერი არ იცვლება და უსაფრთხოების ინტერესებიდან გამომდინარე ეს უფლებამოსილება რჩება კვლავ იმ კონკრეტულ დეპარტამენტებს, რომელსაც კანონით ეს უფლებამოსილება ჰქონდა. კარგით, რაც შეეხება ოდეერების ინსტიტუტის უსაფრთხოების ოფიცრების ჩანაცვლებას, რეალურად რა იცვლება ამ შემთხვევაში, ბატონო ლევან, და როგორ განისაზღვრება აი ეს მაღალი რისკის სახელმწიფოების ნუსხა, რაზეც აქაც იდავეს დეპუტატებმა. მე ზუსტად ამ მომენტში მოვუსწარი, უფრო დეტალურად მომესმით და აქაც რჩება შთაბეჭდილება, რომ ჩვენს ოპონენტებს შეგნებულად სურთ სხვა მიმართულებით აჩვენონ რეალობა, არა და რეალობა იქ არის ჩანაწერებში, კანონის ჩანაწერებში, რომელიც სრულიად სხვა არის. განსხვავებით იმ ოპონენტების მიერ წარმოდგენილი იდეებისა და გეტყვით ახლა რაშია კანონის სენით საუბრობ და არსებითი განსხვავება. მაგრამ იმისთვის რომ დავანახო მოსახლეობას რა არის, რა იყო და რა შეიცვალა, მოდი ჯერ რა იყო რა ჩანაწერი. იყო ასეთი ჩანაწერი რომ საჭიროების შემთხვევაში, ანუ ზოგადი ჩანაწერი არსებობდა, უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელი ნიშნავსო სხვადასხვა სტრუქტურებს თავიანთ წარმოადგენს, უფრო სწორედ უშიშროების ოფიცერს. ანუ ნახეთ როგორ არის პირველი ერთპიროვნულად წვითავს სამსახურის ხელმძღვანელი და არ იცის არავინ სად იქნება ეს უსაფრთხოების ოფიცერი მოქმედით, უფრო სწორედ წინ არსებულით. მაგრამ ახლა კანონმა როგორ შეცვალა, რაც იქნა პარლამენტის მიერ მიღებული. პირველი შევისწავლეთ რა საერთაშორისო პრაქტიკა ზუსტად ამ სტანდარტებზეა სწორედ ეს მორგებული. ერთი ის რომ განისაზღვრება მთავრობის მიერ იმ სუბიექტთან ნუსხა, სადაც არის სახელმწიფო უსაფრთხოებისთვის მაღალი რისკი. ანუ ელემენტი შემოვიდა გამჭვირვალობის. რატომ არ შეიძლება ამაში ყოფილიყო ჩართული პარლამენტიც, ამასაც მოისმენდით, ხო? ბატონო, მოდით ჯერ იმიტომ რომ მე გავეცი ძალიან ისეთი პასუხი იყო ამაზეც კითხვები, ჩვენ გვაქვს საინფორმაციო უსაფრთხოების შესახებ, ინფორმაციული უსაფრთხოების შესახებ კანონი. კერძოდ, ეს კანონი ამბობს რომ მოიცავს კიბერუსაფრთხოების თემას, ანუ ელექტრონული ინფორმაციის საიდუმლოებაზეა მორგებული. ეს კანონიც, რომელიც პარლამენტის მიერ იქნა მიღებული, ზუსტად ამ არქიტექტურაზე აგებული. კერძოდ, ისიც განსაზღვრავს, რომ მთავრობამ უნდა დაადგინოს სად არის ეს ნუსხა და ჩამოყალიბებული აქვს მთავრობას ეს ნუსხა და შესაბამისად ამ არქიტექტურით განვახორციელეთ ამისთვის, რომ კანონმდებლობაში ყოფილიყო ერთგვარი ჰარმონია, თანაც მთავრობას დიდი ლეგიტიმაცია აქვს. მთავრობამ ეს უნდა დაასაბუთოს, აქ ერთპიროვნულად კი არ ხდება იმის გადაწყვეტილება, რომელ სუბიექტში ის უნდა დაუსაბუთოს. Უნდა დაუსაბუთოს მოსახლეობას და უნდა დაუსაბუთოს გამჭვირვალობა უზრუნველყოფილი, ხო, საიდუმლო დოკუმენტი არ არის. ეს გამჭვირვალობა უზრუნველყოფილი, თუ არ დაგვისაბუდეს რა მექანიზმი არსებობს, რომ ეს დასაბუთება რეალურად კონდეს. ის მექანიზმი არსებობს. ვფიქრობ, რომ გაჩნდება საზოგადოებაში კითხვა, როგორც აქ გაჩნდა კითხვა, თუ რატოა მაგალითად ამ სტრუქტურაში აუცილებელი უსაფრთხოების უზრუნველყოფა. შესაბამისად, ეს უნდა იყოს დასაბუთებული, იგივე მასმედიის საშუალებით, პოლიტიკური დებატების თუ საპარლამენტო კონტროლის მექანიზმი სწორედ იმას ითვალისწინებს, რომ თუ არსებობს გარკვეული კითხვები და ეჭვები და გამჭვირვალობა სწორედ ამ სიების ჩამონათვალი იმას უზრუნველყოფს, რომ იყოს კრიტიკაც, თუ ვიღაცისთვის ეს მიუღებელია, ეს ერთი, მაგრამ ახლა გავაგზავნე. სია იქნება გამჭვირვალი, ყველას გვესოდინება, სად არის ეს უსაფრთხოების ეგრეთ წოდებული ოფიცერი. თან თავრობამ კოლეგიურად უნდა მიიღოს, თან აქ იქნებიან წარადგენენ ამას სიას ბუნებრივია კომპეტენტური ორგანოები და თავრობამ უნდა მიიღოს კოლეგიური გადაწყვეტილება. წყვეტილება თუ სად იქნება სუბიექტი. ეს პირველი თემა, რაც გამჭვირვალობას უკავშირდება და მეორე. აქ ითქვა, რომ თითქოს და ამ სუბიექტებში სავალდებულო იქნება შემდეგ წარმომადგენელი სკოლა, არა და ეს არის სწორედ კონცეპტუალური სიახლე. იმ სუბიექტს კანონი ამბობს, აქვს სუბიექტებში გულისხმობთ სამსახურებს, სადაც უნდა იყოს ან არ იყოს უსაფრთხოების ოფიცერი. წერილობით მიმართავს უსაფრთხოების სამსახურს წერილობით მოთხოვნით, რათა თუ მას აქვს სურვილი, ყავდეს წარმომადგენელი ამ სამსახურის, მაგრამ ეს არ არის სავალდებულო. ეს არის ნებაყოფლობითი და ეს არის ხელშეკრულების საფუძველზე, რომელიც ასევე გამჭვირვალე იქნება, ანუ ნებისმიერს ეწოდინება სად არის ასეთი წარმომადგენლობა. მაგრამ ამ სამსახურს და ეს მთელ მსოფლიოში აპრობირებული წესია, ანუ უსაფრთხოების სამსახურზე საუბარი, აქვს ვალდებულება განახორციელოს მონიტორინგი ამ სუბიექტებში, რომ დაცული იყოს, და ახლა მოსახლეობასაც აინტერესებს რა არის ეს სახელმწიფო უსაფრთხოების ერთ-ერთი ელემენტი. თქვა საიდუმლო ინფორმაციის დაცულობის ხარისხი არის თუ არა შესაბამისი ინფრასტრუქტურა მისთვის სპეციალური ინფრასტრუქტურა უნდა არსებობდეს ცალკეულ სამსახურებში არ მოხდეს გარჟონვა ხო არ არის რამე კონდაზვერვით საქმიანობასთან დაკავშირებული და ასე შემდეგ აქედან გამომდინარე ინსპექტირებას უნდა ახდენდეს ვალდებულია და ეს ინსპექტირება გულისხმობს რომ მას შეუძლია დოკუმენტაციები გამოითხოვოს მას შეუძლია ინსპექტირება მივიდეს და განახორციელოს მაგრამ არავითარ შემთხვევაში ეს არ გულისხმობს იმას რაც აქ ითქვა რომ თითქოს და ყველგან უნდა ყავდეს თავის წარმომადგენელი ეს არის უფრო საკონსულტაციო მექანიზმი თანამშრომლობისა და პირობები უნდა დანადგინოს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა ამ სუბიექტებისთვის, რათა ეს უსაფრთხოება იქ იყოს დაცული. Ამ პირობების დაცულობის ხარისხზე მონიტორინგს იღებს მერე კანონის ძალით, სწორედ ეს უსაფრთხოების სამსახური და თუ იმ სხვა სუბიექტს, სახელმწიფო სტრუქტურის სუბიექტს, ვისაც სურს რომ წარმომადგენელი წავდეს გამომდინარე სირთულეებიდან, ეს მისინებაა და შესაბამისად, აი ეს სწორედ მოდელია იმ სამსახურში. და სამართლებრივ დევნაზეც საუბრობდა ირაკლი ჩიქოვანი, რომელიც ასევე უსაფრთხოების სამსახური ითვალისწინებს. Გამოძიების ფუნქციებს. Აი ამას ვამბობდი კონცეპტუალური ერთ-ერთი, აი ეგ მაქვს ასევე უბრალოდ რას ამბობენ ამ ჭრილს შეიძლება ესეც თქვა, არასამთავრობოები რომ აი სამართალდაცვითი, საგამოძიებო და პრევენციული ფუნქციები რაც ხან აქვს ამ რაც საფრთხის შემცველია ახლა ჩემთვის ცოტა ღიმილის მომგვრელია ეს ფრაზა და რატო აბა რა ფუნქცია უნდა კონდეს სახელოვნებო რაღაც შემოქმედებით ფუნქციებით ხო არ იქნება უსაფრთხოების სამსახური არ უნდა კონდეს პრევენციის ფუნქცია ან საგამოძიებო ფუნქცია და სამივე არის მით შორის სამართალდაცვითი ჩამოთვლილი და ესე იგი თუ ეს ფუნქციები აქვს ეს რისკის შემცველი ეს არის მართლა უკვე ღიმილის მომგვრელი არგუმენტი თუ არგუმენტი შეიძლება ამას უწოდო ამიტომ იგივე შემიძლია საგამოძიებო ფუნქციაზე ვთქვა აპელირებენ ოპონენტები ასეთი თემით რომ თუმცა ამაზეც პარლამენტში იქნა პასუხი გაცემული ევროპის საპარლამენტო ასამბლეამ რეკომენდაცია მისცა ქვეყნებს რომ იქნება ასეთმა სამსახურებმა საგამოძიებო ფუნქცია არ იქონა. მაგრამ ეს რეკომენდაცია არის 1999 წლის რეკომენდაცია. 2001 წლის შემდეგ, როდესაც ტერაქტი მოხდა ცნობილი ამერიკაში, მთლიანად შეიცვალა არქიტექტურა უსაფრთხოების სამსახურების პირიქით. სამსახურებს საგამოძიებო ფუნქციები ჭირდებათ ეფექტიანი საქმიანობისთვის, რათა ტერორისტს ებრძოლონ ეფექტიანად. შესაბამისად, ჩვენ როდესაც გადავხედეთ ევროკავშირის ქვეყნებს, უმეტეს მათგანში და დღეს მქონდა ასევე ერთ-ერთი არის ეს საგამოძიებო ფუნქციები, ოღონდ იმ დანაშაულებთან, რაც სახელმწიფო უსაფრთხოებას უკავშირდება. აი ახლა ბოლოს თქვენ მკითხეთ, აი რა იყო ისეთი, რაც გაითვალისწინოთ და მაგალითად შემიძლია კონკრეტულად გითხრათ, თავში მკითხეთ. Აი იყო თქვა ჩანაწერები რომელიც ერთგვარ ინტერპრეტაციის საფუძველს ტოვებდა ხო არ არის პოლიციური ფუნქციებთან დუბლირება ეს ჩანაწერები გასწორდა ასეთი რომ ორმაგი და ბუნდოვანი ინტერპრეტაციის საფუძველი არ მოგვცეს იყო ასევე მოთხოვნა რომ პრევენციული უფლებამოსილებები დეტალურად გაწერილიყო, ესეც იქნა დაკმაყოფილებული და მთავარი მოთხოვნა, რაც ასევე ოდეერების ინსტიტუტის გაუქმებას უკავშირდებოდა, ესეც იქნა აბსოლუტურად გათვალისწინებული, ასე რომ ეს ჯანსაღი ფორმატია თანამშრომლობის. კი, თუმცა საუბარი და ბატონი გედევანი საუბრობდა იმაზე, რომ სრულყოფილებისგან შესაძლოა ჯერ კიდევ შორს არის, მაგრამ თანდათან მოხდება დახვეწავა. ამაზეც გეტყვით. ანუ რეფორმები მუდმივი პროცესია, არსებობს განვითარებული ქვეყანაც, რომელიც უარს ამბობს დინამიკაზე. გამოწვევები ყოველწლიურად არსებობს, უბრალოდ ეს რაც ახლა გაკეთდა არის სერიოზული ინსტიტუციური საფუძველი, ოღონდ ძალიან სერიოზული ამ ინსტიტუციის დამოუკიდებლობის თვალსაზრისით, რაც ბუნებრივი არ გამორიცხავს ხვალდაზეგ შემდგომ რეფორმებს. კარგი, დაუცილებლად მინდა კითხო და გამოვიყენო ეს შანსი, რომ ჩემი სტუმარი ხართ, ვერსიები არსებობს იმასთან დაკავშირებით, თუ ვინ გახდება უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელი და მაინც ყველაზე ხშირად სახელდება ვახტანგ გომელაური, შინაგან საქმეთა სამინისტრი ამჯერად. აი ამ თემაზე თუ არის უკვე კონსულტაციები და სამწუხაროდ აქ ახლა მე ამაზე ვერაფერს ვერ მოგახსენებ. არა, მარტო ის მითხარით კონსულტაციები თუ არის. ამ ინფორმაციებს მე ნამდვილად არ ვფლობ, ეს არის პრემიერ-მინისტრის პრეროგატივა, შესაბამისად გავიგებთ ახლო მომავალში მისგან ამ კითხვაზე პასუხს. თქვენც მოიაზრებთ საკუთარ თავს სადრჩებით, რომელ უწყებაში? იქ სადაც ჩემს ქვეყანას ჭირდება. თქვენ თვითონ სად გინდათ? იქ სადაც ჩემს ქვეყანას ჭირდება. კარგი და ბოლოს აუცილებლად ბოლო დღეების განხმაურებული თემა ლიკაკიკიანის საქმესთან დაკავშირებით და ეს ბრალდებები, კურსმაზე მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით. Რამდენად გასცა, როგორ ფიქრობთ თქვენ, კითხვებს პასუხი გენინსპექციის დასკვნამ და რატომ არ მოხდა აი იმ ვიდეო ჩანაწერების სრულფასოვნად გაშიფრა, რომელიც იყო პირველი დღიდანვე მოთხოვნილი. კი ბატონო, ესეც ძალიან ესეთი აქტუალური თემაა. კერძოდ რაც შეეხება გენინსპექციის მოქმედებას, ითქვა რომ მქონდა კი უფლებამოსილება გენინსპექციას, მას არ უნდა დაეწყო, ეს კრიტიკაც კი მოვისმინე, არა და კანონით ვალდებულია გენინსპექცია ასეთ შემთხვევებში მოკვლევა დაიწყოს, ბუნებრივია ყველა პროცესს და მათ შორის მოკლევის პროცესსაც ჭირდება დრო და როდესაც ასევე კანონი განსაზღვრავს თუ იკვეთება პოლიციელის ქმედებაში დანაშაულის ნიშნები ის ვალდებულია საქმე გადასცეს პროკურატურას მაგრამ თქვენ გაქვთ ინფორმაცია რომ მოქალაქე მიმართა პროკურატურას თუმცა ბატონმა მინისტრმა გუშინ ამის მზაობა საჯაროდ განაცხადა, რომ ის მზად არის პროკურატურასაც გადასცეს ეს მასალები გამოძიებისთვის მაგრამ მიმართა რა მოქალაქემ პროკურატურას, ბუნებრივია პროკურატურას აქვს უკვე უფლებამოსილება აწარმოოს გამოძიება და შესაბამისად ამ თვალსაზრისით შეზღუდული და არავის არ უთქვამს რომ ჩვენ არ გვაქვს ინტერესი ეს იყოს პროკურატურის მიერ განხორციელებული ეს გამოძიება დღეს იცით რომ უკვე ეს გამოძიება პროკურატურის მიერ ხორციელდება ანუ პროკურატურას უნდა ამოეღო ის ვიდეო ჩანაწერები ბატონო ლევან მაგას ამბობთ გამოძიების ფარგლებში ბუნებრივია ის დაინტერესდება მათ შორის ვიდეო ჩანაწერები ყველა დეტალით თუ წაშლილია თუ არ არის წაშლილი ამ ინფორმაციის დაზუსტებაც ეს არის პრეროგატივა პროკურატურის იმიტომ რომ ეს ინფორმაციები ყველაფერი უკვე საგამოძიებო მოქმედებების ფარგლებში სწორედ პროკურატურაში იყრის თავს და შესაბამისად ყველა ამ დასმულ კითხვაზე უკვე პროკურატურისგან მივიღებთ პასუხს. მაგრამ ცალსახად მინდა ვთქვა და კიდევ ერთხელ ვიმეორებ ეს ბრაუზის გვითქვამს და ფაქტები ახლა მკითხეს სხვა ჟურნალისტებმაც სამართალ დარღვევებისა პოლიციელების მხრიდან იყო იქნება და სამწუხაროდ ეს ამისგან დაზღვეული არც ერთი განვითარებული პოლიციელი არ არის ჩვენ საზოგადოებას პირველში დიდი ნდობა უნდა გქონდეს პოლიციელის მიმართ, იმიტომ რომ მართლაც ძალიან დიდ საქმიანობას ეწევიან, მაგრამ მათ აქვთ ასევე კრიტიკულ სიტუაციებში დიდი თმენის ვალდებულებაც, რაც უნდა შეურაცხყოფელი იყოს მოქალაქის ქმედებები მათი მიმართ. ამიტომ ფუნებრივია ეს ნდობა ყოველთვის თანდართულია კონტროლის მექანიზმებით ყველა განვითარებულ ქვეყნებში და მათ შორის საქართველოშიც ამ ახლო წარსულიდან გამომდინარე შესაბამისად იქნება კანონის წინააღმდეგ ქმედებები გამოვლენილი პოლიციის მიმართ, იქნება შესაბამისი რეაგირებაც. მე მინდა ასევე გითხრათ რომ მართალია სისხლის სამართლებრივი დევნის პრეროგატივა პროკურატურას აქვს, მაგრამ ადმინისტრაციული სახთელები პოლიციელის არამარტო ზომიერ ქმედებაზე ეს უკვე გენინსპექციის უფლებამოსილებაა და მინდა სტატისტიკაც უთხრა მოსახლეობას რომ ძალიან ესე იგი ეფექტიანად მუშაობს ამ მიმართულებთ გენინსპექცია და არის შემთხვევები, როდესაც უკიდურესი ადმინისტრაციული სახთელის გამოყენებაც ხდება, როგორც არის მაგალითად გათავისუფლება სამსახურიდან, ასეთი 8 შემთხვევა იყო გასულ წელს დღემდე ასეთი 3 შემთხვევა, თუ რამდენია სისხლის სამართლებრივი დევნის ფაქტები და პასუხისმგებლობის ეს უკვე პროკურატურის ინფორმაცია, ასე რომ ამ მიმართულებით ბუნებრივია რეაგირებები ხდება და გაგრძელდება. აქაც თუ გამოიკვეთა რამე კონკრეტული სამართალდარღვევა და კანონდარღვევა იქნება ბუნებრივი უმკაცრეს რეაგირება. კარგი, ძალიან დიდი მადლობა ბატონ ლევან იმისთვის რომ მოხვედით და გაეცით კითხვებს პასუხი. მე გემშვიდობებით თქვენ, გემშვიდობები მაყურებელსაც. ჩვენ შევხვდებით ერთმანეთს, მე იმედი მაქვს კიდევ ამ თვეში, თუ არა და ახალ სეზონზე ნამდვილად ნახვამდის. გემშვიდობებით, დროებით.